რომ მშვიდობისა დღეს 13 მარტია სამშაბათი და დილის გადაცემა განთიადი იწყებს თქვენთვის მუშაობას ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ. მოგესალმებით, რუსუდან გეჯაძე და კახამიქიაშვილი უმუშავებთ უახლოესი საათნახევრის განმავლობაში სწორედ თქვენთვის და ვეცდებით სასიამოვნო განწყობა შეგიქმნათ, რაშიც ბუნებრივია ჩვენი სტუმრები დაგვეხმარებიან და ის თემები, რაზეც შევაჩერებთ დღეს თქვენს ყურადღებას. ახლა კი წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის მცირე ანონსს. რამდენიმე წუთში გადაცემის პირველი სტუმარი იქნება კუკიაზე მდებარე წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. ჩვენ დიდ მარხვის განზოგებაზე ვისაუბრებთ. ჩვენ სტუდიაში სტუმრად გვეყოლება ასევე თამარა ავალიშვილი, საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის სამედიცინო ცენტრის ექიმი, ალერგოლოგი. დღეს ჩვენ სეზონური ალერგიების შესახებ ვისაუბრებთ. ასევე ჩვენთან მობრძანდება ქალბატონი მაიკო დანელია, ქართული ციგნის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე. ძალიან საინტერესო თემაზე გვექნება საუბარი სტუმართან. და ასევე სტუმრად გვეყოლება მამუკა მუმლაძე, თბილისის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსი. საცობებზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ და მათი განმუხტვის გზებზე. იატი გინაშვილი, ჩვენი ჟურნალისტი, გამოფენის შესახებ მოგვითხრობს, რომელიც 10 წლის მხატვარს ნია კაპანაძეს მიერ არის წარმოდგენილი. ვფიქრობ, საინტერესო სიუჟეტი იქნება. და ანკა ჯორჯიკიას სიუჟეტი გვექნება ასევე, რომელიც რიზოტოს მოამზადებს. ტრადიციული ტრაპეზი დედებთან, მრავალფეროვანი გადაცემა გალოდებაცი, რაც იმას ნიშნავს, რომ აუცილებლად უნდა დაიწყოთ დილით ჩვენთან ერთად. ახლა მცირე ჩანახატი და უკვე მამა არჩილი შემოგვიერთდება. დროებით. საქართველო და ქართველიერი დიდარია თავისი ეროვნული ფასეულობით, თავისი სულიერი ფასეულობით. ყოველი მონასტერი იყო არა მარტო მოღვაწეობის ადგილი, არამედ იყო მეცნიერების ცენტრი. იწერებოდა ორიგინალური ნაშრომები. პეტრიწონის მონასტერში, სატრაპეზოში იყვნენ მოხატული ანტიკური ფილოსოფოსები. დავით აღმაშენებელმა როცა გახსნა გელათის აკადემია, თქვა, რომ ეს უნდა იყოს ახალი ათენი, თავისი მეცნიერებით და მეორე იერუსალიმი, თავისი სულიერებით. ჩვენ გამოიარეთ ძალიან მძიმე გზა. ჩვენ გახსოვთ, როგორ იდევნებოდა ეკლესია. ეკლესიას აღარ ჰქონდა იმისი ძალა, რომ ამ დევნაში ეწერა და ემუშავა სამეცნიერო შრომებზე. და ამიტომ აი ეკლესიის საქმეს ჩვენი დიდი მეცნიერები აკეთებდნენ და თუ მეცნიერება დაეცემა საქართველოში, თვითონ ქართველი ხალხის დაეცემა. მეცნიერება და ტექნიკა აკეთებს უზარმაზარ ნაბიჯებს წინ. მართალია, ზნეობა ჩამორჩა, მაგრამ მეცნიერებას და ტექნიკას უნდა ვზდიოთ ჩვენ, უნდა გვესმოდეს. სად მიდის, სად მიჰყავს ხალხი. ცოდნა და მეცნიერება უნდა დაემკვიდროს სარწმუნოებაზე. ადამიანი თუ განათლებულია, ის მეტ პასუხისმგებლობას გრძნობს
ღვთის წინაშე, სამშობლოს წინაშე, ოჯახის წინაშე. მხოლოდ მორწმუნე ადამიანი არის მონა ღვთისა და მორწმუნე და ცოდნე ადამიანი, განათლებული ადამიანი არის მეგობარი ღვთისა. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ მოგესალმებით. შემოგვერთდა კუკიის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. მოგესალმებით მამა დაბლოცეთ. დილამშვიდობის დაუცველი გამყოფოთ ღმერთმა თქვენ, სრულიად საქართველოს და ყველა ვინც თქვენ გადაცემას უყურებს. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. დღეს ჩვენ მარხვის განზოგების შესახებ საუბრობთ. მაყურებელს კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ და ვინც არ იცის რომ განვუმარტოთ, რას გულისხმობს მარხვის განზოგება. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ალბათ მართლა ძალიან ბევრია ისეთი ადამიანი, რომელიც დადის ეკლესიაში, მაგრამ არ ინტერესდება ხოლმე ხშირად და მეც მინახავს ბევრი ესეთი მრევლი, რომელიც ამბობს, რომ მორჩა, გათავდა, მე მწამს და არაფერი მეტი გამოძიება და აღლა არ მჭირდება, იქ რაღაც ტერმინები იქნება, რა იქნება, არ მაინტერესებს, მწამს და მორჩა, ქრისტე მიყვარს. არის ხოლმე კითხვები, რომლებსაც სვამენ უსასრულოდ. მაგალითად, რას ნიშნავს კათაკმეველი, იგივე ხო ნიშნავს მოსანათლს, არადა, 1000 ჯერ არის უკვე განმარტებული. იგივე ალბათ ტერმინი განზოგებაც, განზოგება გულისხმობს გაშუალებას, რაღაცის განახევრებას და დიდმარხვის განზოგება, რომელიც დგება სწორედ ხვალ უკვე 4 შაბათს და ჩვენ დღევანდელი გადაცემა მომზადებას მიუძღვენით. გულისხმობს იმას, რომ დიდმარხვა ხვალ განახევრდება. თუმცა ვიღაცამ შეიძლება დაითვალოს და მოეჩვენოს, რომ ეს მთლად განახევრებული არ არის. საქმე რაშია? ჩვენ შეცდომით დავარქვათ ასე, ამის მეტი შეცდომა არ გქონოდეს, მაგრამ მაინც შეცდომით დიდმარხვას უწოდებთ პერიოდს მთლიანად მარხვის დასაწყისიდან აღდგომამდე. სინამდვილეში დიდმარხვა მთავრდება ბზობით, ლაზარეს შაბათითა და ბზობით. 40 დღიანი. ხო. ხოლო ვნების კვირა, ანუ ბოლო კვირას რასაც ეძახიან ხოლმე, ეს არის ყოველთვის ცალკე აღებული მარხვა თავისი შინაარსით, რომლის თითოეულ დღესაც ეწოდება დიდი ორშაბათი, დიდი სამშაბათი და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე ნახევრდება სწორედ კლასიკური გაგებით დიდმარხვა, რომელიც აი ამ დიდ 40-ს გულისხმობს. თუმცა მამა არჩილა ის საინტერესო, რატო ასე ვთქვათ, აღნიშნოთ შეიძლება არ არის სწორი ფორმა, რატო გამოვყოფთ ამ განზოგებას, ანუ რა იგულისხმება ამაში და რისთვის არის მნიშვნელოვანი, ჩვენ შევახსენოთ. ბრეული იქნება თუ საკუთარ თავს რომ უკვე მარხვა განახევრდა. ალბათ პირველ რიგში ის უნდა გავიხსენოთ, რომ ადამიანებს გვჩვევია ყველაფერს რაღაც ფუნქცია შეუცვალოთ. ყველაფერი რაღაცნაირად დავარქვათ ასე, არ ვიცი ჩვენ ჭკუაზე მოვირგოთ თუ როგორც არის, მაგრამ ეკლესია ყოველთვის გვახსენებს, რომ არის რაღაცა პერიოდები, როდესაც მხოლოდ ჩვენით არ უნდა გავზომოთ და არ უნდა ვიყოთ ყველაფერში მაგალითად ეგოისტები. აქედან გამომდინარე, ეკლესია ძალიან კარგად იცნობს ადამიანის ბუნებას და კარგად იცის ეკლესია მისიც, რომ ადამიანს საკმაოდ უჭირს კონტრასტები. აი რაღაც ესეთი მკვეთრი გადასვლები, ვთქვათ, ხასიათიდან ხასიათზე რაღაც ტელევიზია არ არის ადამიანი რო არხიდან არხზე გადართო წამიერად. აქედან გამომდინარე, თუნდაც მარხვის მომზადება გრძელდება თითქმის 5 კვირის განმავლობაში, ხო? იქ საკითხავებით იწყება მომზადება, მერე თანდათან ხორციელით, ყველიერის კვირით გრძელდება. ასევე არის, ასე ვთქვათ, ის შეხსენებები, ის რაღაც გარკვეული ეტაპები, რომლებიც დიდმარხვის განმავლობაში გვხდება. თან დიდმარხვა ეს არის ეგრეთ წოდებული დედა მარხვაც, როგორც მას უწოდებენ, როგორც მარხვათა შორის უძველესი და ყველა დანარჩენი მარხვისათვის ფორმის, სახის, შინაარსის რაღაც ტიპის მიმცემი. გამომდინარე აქედან ძალიან მნიშვნელოვანია დიდმარხვის თითოეული დღე თავისი განსაკუთრებულობით, როგორც აღდგომაა განსაკუთრებული და გამორჩეული და არც ერთი დღესასწაულის რიგში არ შედის და ყველაფერს აღემატება. ანუ ის დღე, რომლისთვისაც ჩვენ ყოველწლიურად ვემზადებით და აღდგომის მიხედვით იანგარიშება მთელი მომდევნო საეკლესიო წელი მომდევნო აღდგომამდე. ასევე აღდგომისათვის მოსამზადებელი მარხვაც არის ანალოგიურად განსაკუთრებული. ყოველი კვირა დღეც დიდმარხვის განმავლობაში მიძღვნილია ამა თუ იმ წმინდანისადმი ყოველი დღეა მიძღვნილი, მაგრამ გამორჩეული მოღვაწეებისადმი, რომლებმაც ფაქტობრივად განსაზღვრეს ამ ქვეყნიური მებრძოლი ეკლესიის სახე, გეზი, მიმართულება და ასე ვთქვათ სულისკვეთება ამა თუ იმ ეპოქაში და გარდა ამისა გავიარეთ უკვე ჯვრის თაყვანისცემის და ესეთი რაღაც ნიშანსვეტების ხსენებები აღესრულება ხშირად, რომლებიც
რომლების გარეშეც ძალიან ძნელი იქნება, რომ წარმოვიდგინოთ ეკლესიის არსებობა, ეკლესიის სახე და რაც შეეხება რატომ აღნიშნავთ განზოგებას, ეკლესია ამითაც გვახსენებს ალბათ იმას, რომ რამდენად უცებ გადის თქვათ ეს ცხოვრება. ამითი უიმედობასაც კურნავს შეიძლება ითქვას ეკლესია, როდესაც ადამიანი იტყვის, რომ აიმე 40 დღე როდის გავა და ამ დროს აი მოიხედავ და უინახევარი უკვე გავიდა. ასე რომ ნეტა დამეწყო, რამდენს უნანია ხოლმე ალალად ვიტყვი, მე თვითონ ბევრჯერ მომისმენია, რომ აიმე რამდენს აუ ნეტა დამეწყო, რა უცებ გადის თურმე. ხო. და მეორე ანუ ამ ეტაპიდან რომ შემოვერთდნენ, განზოგების შემდეგ რომ შემოვერთდნენ ადამიანებს, ვისაც არ დაუწყია თავიდანვე. რა თქმა უნდა, როცა არ უნდა დაიწყოს ადამიანმა ყოველთვის მისთვის სარგოა, ოღონდ რა თქმა უნდა დაიწყოს შინაარსიანად და კარგად. თორემ ის ადამიანი ერთ დღეს დაიცავს თუ 10 დღეს დაიცავს თუ 100 დღეს დაიცავს, მაცხოვარმა ყველას ინდივიდუალური საზომი დაგვიწესად სწორედ თავისი ნათქვამით, როდესაც ერთმა ქვრივმა ქალმა 2 ლეპტა დღევანდელი ალბათ 2 თეთრიანზე უფრო ნაკლები შესწირა ტაძარს და მაცხოვარმა თქვა, რომ ამან ყველაზე მეტი შესწირა. ამითი არა მათემატიკის გაკვეთილი ტარდება, ყველამ კარგად იცის, რომ ის 2 ლეპტა თითქმის არაფერს არ ნიშნავდა არც მაშინ, ხოლო ვიღაცეები იქ მშენებარე იერუსალიმის ტაძარს სავსე ოქროს ქისებს წირავდნენ, შეიძლება სხვა კუთხიდან ჩამოსულნი მსოფლიოდან, მაგრამ მაცხოვარმა თქვა, რომ ამან ყველაზე მეტი შესწირა. რატომ? იმათ შესწირეს ნამეტნავისაგან, ანუ რაც ზედმეტი ჰქონდათ და კიდე დარჩათ, ამან შესწირა ყველაფერი. ანუ აი მან გაიღო ყველაფერი, რისი გაკეთებაც კი შეეძლო. ასე რომ ვისაც რა შეუძლია, პავლე მოციქული როგორც მარხვის დაწყისში გვეუბნება, არა მომარხველი მომარხოლს ნუ განიკითხავს და მომარხველი არა მომარხოლსო, ასევე მთელი მარხვის განმავლობაშიც ჩვენ ეს არ გვავიწყდება. რომ რამდენიც შეუძლია ადამიანს, ერთი კვირა შეუძლია, ის ერთი კვირა შეინახოს. ოღონდ აქ არის რა თქმა უნდა საუბარი იმაზე, რომ ყველამ თავისი მაქსიმუმი თვითონ უნდა განსაზღვროს. ვინც თავს არ დაზოგავს, აი ის გამართლდება. ნებისმიერ დროს შეუძლია ადამიანს შემოუერთდეს. კი, ოღონდ ალბათ ეს შემოერთება არ უნდა მოხდეს ალბათ როგორც დაწყება ისე დამთავრება თვითნებურად და არაფერი არ უნდა წარმოვიდგინოთ ეკლესიის ცხოვრებაში კონტექსტიდან ამოგლეჯილად. მე ვფიქრობ, იმიტომ რომ აი შეუძლებელია რომ ადამიანი მხოლოდ მარხვას იცავდეს და ვთქვათ მლოცველი არ იყოს, მხოლოდ ლოცულობდეს და მოწყალე არ იყოს. მოწყალე იყოს და ვთქვათ არ იყოს მიმტევებელი იყოს და არ იყოს მადლიერი და ასე შემდეგ. ანუ აი რაღაცა ცალკე აღებული უფალი ტყუილა არ ამბობს სახარებაში, რომ ერთი იოტაც არ უნდა დაემატოს ან მოაკლდეს ამ ყველაფერს. ეს არის ის სრულყოფილი, ეს არის ის ზომიერი სწავლა-მოძღვრება, რომელიც თითოეული ჩვენგანის გადარჩენისთვისაა მოწოდებული და გამომდინარე აქედან ამ ყველაფერს არ ჭირდება გადასხვაფერება. ეს არის ის დავარქვათ ასე მეტრიანი ის საზომი, რომელზეც პირიქით ჩვენ უნდა გავსწორდეთ და არა აქეთ გადავაკეთოთ ეს მეტრიანი, რომ მოდი თქვათ ძალიან მაღალი არ ვარ, მოდი ამას დავამოკლებ და გამოვალ 2 მეტრზე მეტი. ხო ვერ დავეწევი ესე ვთქვათ ბაჩულიას, ხო? რაც ვარ ის ვიქნები, ამიტომაც რეალისტი უნდა იყოს ქრისტიანი ყოველთვის, უნდა ერიდოს ყველანაირად რაღაც გამოგონილ მდგომარეობას და სიყალბეს. დიახ, მამო, ასევე არის ხოლმე საუბარი, როცა მარხვის დაწყებაზე, ბევრის გამხსენია, რომ აი დავუშვათ, აი მე მინდა მარხვის დაწყება, მაგრამ ვერ შევძლებ, იმიტომ რომ მე არ შემიძლია. აი ამაზე რას ურჩევით, ალბათ თქვენც გქონიათ პრაქტიკაში ესეთი რამ და ეხლა რომ დავიწყოთ ესე შეძლებით სრულყოფილი მარხვა შეიძლება არავის არ შეუძლია, ხო? რა თქმა უნდა. პირველ რიგში უნდა გავიხსენოთ ისიც, რომ ეკლესია კაცობრიობას მისცა ღვთის განგებითა და ღვთისგანმოცემული სწავლებით ძალიან დიდი მრავალფეროვნება თითოეული მოქმედების ფორმებისა. ეს არა იმისათვის, რომ ყველა იყოს თავთავის ჭკუაზე, არამედ იმისათვის, რომ ამ მრავალფეროვნებაში ხერხდებოდეს ერთობა და ხერხდებოდეს გააზრება იმისა, რომ ჩვენც უკაცრავად ამ შედარებისთვის კოსტიუმის ღილები არა ვართ, რომ ყველა ერთნაირი ვიყოთ, შეიძლება დიდი განსხვავება გქონდეს, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის ღვთისნიერება, ღირებულებები, მიზანი, ეს არის ჩვენთვის საერთო და ეს გვამთლიანებს და ეს გვარიგებს, თორე ნებისმიერი ჩვენგანი ერთ წუთში დააშორდებოდა ყველას და ყველაფერს თუ ამაზე თანხმობას განაცხადებდა. გამომდინარე აქედან ვინც როდის დაიწყებს, უნდა დაიწყოს და პირველ რიგში ალბათ უნდა სცადონ. იმიტომ რომ აი ვაი და როგორ დავიწყებ, ვაი და როგორ გავამივა, უცდიათ რო არ გამოსვლიათ, მე ბევრი მინახავს, აი გაკვირვებული, რომელიც აღდგომას ცრემლით მეუბნება ხოლმე, რომ აი მე თუ ამას შევძლებდი და თურმე როგორ ადვილი ყოფილა და ვაიმე რა ადვილად გავიდა ეს დრო
და პლუს ახლა რა თქმა უნდა დღეს ასე ვთქვათ ის სტანდარტული ვერ მოგვიხერხებია ხოლმე და ამ მრავალფეროვნებაზე საუბარი ცოტა ძნელია, მაგრამ მაინც ეკლესია ყველას აძლევს საშუალებას ვთქვათ სნეულების შემთხვევაში რომ შეამსუბუქოს ვიღაცამ მარხვა, ვიღაცამ პირიქით შეიძლება უფრო თუნდაც საკვების თვალსაზრისით კიდევაც დაამძიმოს. ვიღაცა არის სპორტსმენი, რომელსაც ძალიან მძიმე ფიზიკური დატვირთვა უწევს, აუცილებლად ეკუთვნის მას თუნდაც საკვების თვალსაზრისით შეღავათი, ვიღაცა მუშაობს შეიძლება ძალიან ესეთ შხამ ქიმიკატებთან ან რაღაც მეტალურგიაში, სადაც აუცილებელია რაღაც ვთქვათ რძის მიღება, ხო, იქ რაღაც როგორც მავნე სამუშაოსთვის და არავინ ამას არ აუკრძალავს ადამიანს, არც ერთი მოძღვარი, მით უმეტეს რომ საერო პრაქტიკას ეხება და არა სამონაზვნოს, რომელიც გაცილებით მკაცრია და გაცილებით რთულია ხოლმე, რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, ამ ცხოვრებისეულად, ვისაც რამდენი შეუძლია, ისეთი პრაქტიკაც კი არსებობდა ხოლმე, რომ ადამიანები ზოგადად ვთქვათ, მთელი დღე არაფერს ჭამდნენ და ჭამდნენ მხოლოდ საღამოობით. დღეს მსგავსი პრაქტიკა ვთქვათ, მუსულმანებთან არის მხოლოდ დარჩენილი, მაგრამ უფრო სწორედ ჩვენთანაც არის, მაგრამ ძალიან მცირე წილია ამის. ასე რომ მარხვის ფორმებიც ძალიან ბევრი არსებობს. ვინ როგორი საქმიანობითაა დაკავებული, ვინ რას აკეთებს, ვის რა ფუნქცია აქვს. ვთქვათ, ორსულია ვიღაცა, გამორიცხულია მისი მარხვა, მეძუძურია, ახალი ნამშობიარებია, გამორიცხულია. აი მსგავსი რაღაცეები, ხო, ეკლესიისგან. შეღავათი არა, ამას შეღავათს ვერ დავარქმევთ. მათ გაცილებით უფრო სხვა ფუნქცია აქვს, სხვა ტვირთი აქვს და ამიტომაც პირველხარისხოვანი რაცაა, საკვებზე არა აქვს ეკლესიას ყოველთვის აქცენტი გადატანილი, იმიტომ რომ მაცხოვარიც როგორც ამბობს, საკვები შემოდის და გადის, ადამიანს ის დაღუპავს, რაც გულიდან და პირიდან გამოდის. ეს მომენტი სწორედ მე თქო, სამწუხაროდ ისია დღეს თანამედროვე სამყაროში, რომ მარხვა მხოლოდ ასოცირდება საკვებთან. ითხრათ თქვენ ბრძანეთ, ეს არის პირდაპირ პასუხი ალბათ იმაზე, რომ არ არის საკვები მნიშვნელოვანი. შეიძლება იღებდე ღვთის ნაწარს, მაგრამ შენ იყო მარხველი. ეს არის სულიერი მხარე, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ოღონდ აქ რა თქმა უნდა არ უნდა მოხდეს იმ წესის პროფანაციაც ძალიან, რომ აი არაფერი არ რასაც მინდა იმას შევჭამ. არა, ახლა არახს დალევ თუ წყალს დალევ ერთნაირად ნამდვილად ვერ იქნება. მაგრამ ის რომ ნომერ პირველი საკვები ნამდვილად არ არის, ასეა. მე ერთ პატარა აი ჩანართივით გავაკეთებდი ლოცვასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ლოცვაზეც თითქმის იგივე არგუმენტები აქვს ხოლმე, რაც მარხვაზე, რომ აი ვერ ვლოცულობ, იმიტომ რომ აი რაღაცა დრო, აი რაღაცა არმცალია. იგივე შეიძლება ვთქვა, არაჩვეულებრივი შედარება აქვს ერთ-ერთ ქრისტიან ქადაგებელს ამასთან დაკავშირებით, რომ ბევრი ადამიანი ამბობს, აი დღევანდელ ცხოვრებაში მამაო როგორ ვილოცო, დღევანდელ მით უმეტეს ქალაქურ ყოფაში, როცა ეს სულ გადარბენა, სულ რაღაცა ფუნქციები, ოჯახი, სამსახური, საგიჟეთი და ესეთი ადამიანებიო, როგორც ჩანს, აბსოლუტურად არასწორად უყურებენო როგორც ლოცვას, ისე ცხოვრებას. იმიტომ რომ ესე იგი მათი ნათქვამიდან გამომდინარეობს, რომ მათ მიაჩნიათ ცხოვრება დაცლილია, ესე იგი ყველანაირი ზეციურისგან, ამაღლებულისგან, ლოცვისგან, რაღაცა ღმერთზე ფიქრისგან, ხოლო ღმერთზე ფიქრი, ლოცვა, ღმერთთან ურთიერთობა, ესე იგი მთლიანად გამიჯნულია ყველანაირი ამქვეყნიური საზრუნავისგან. არა და ეს არის ფაქტობრივად ბრალდება და არასწორი დანახვა როგორც ცხოვრებისა, ისე ლოცვისა, იმიტომ რომ ლოცვა აუცილებლად ჩვენ ყოველდღიურობაზე, საზრუნავზე, რაღაც იმ ყველაფერზეა დამყარებული, რაზეც ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ცხოვრება პასუხისმგებლობაა პირველ რიგში და თავისთავად ცხოვრება ყველანაირად შეძლების დაგვარად უნდა იყოს გამსჭვალული ღვთიურით, ამაღლებურით, აუცილებლად უნდა იყოს გაჟღენთილი, რაც შეიძლება მეტი სიწმინდითა და ზეციურობით. მამაო, შეიძლება თუ არა მარხვაში იმ ადამიანების ზიარება, რომლებიც არ მარხულობენ? მიზეზს გააჩნია, რატომ არ მარხულობენ. თუ ავადმყოფობის გამოა, ხო? ადამიანი, რომელიც სნეულია, ადამიანი, რომელიც ჯვარი ყოველას წერია, მომაკვდავია, ადამიანი, რომელსაც წეღან როგორც ვახსენე აქვს, რაღაც ძალიან მძიმე სამსახური, აი მახსოვს, ერთი ჩემი მრევლი ძალიან მთხოვდა და კაიხანი გამებუტა, სანამ თვითონ არ მიხვდა, რომ არ შეიძლებოდა, რომ მინდაო რომ მძიმე მარხვა დავიცვა, ნუ პურზე, წყალზე, არა დამუშაობდა ისეთ სამსახურში, როცა ყოველდღიური ექიმი არის ეს ადამიანი და ყოველდღიური შეხება ჰქონდა უმძიმეს ინფექციურ ავადმყოფებთან, ანუ მისი თუნდაც ფიზიკური დასუსტება იყო რაღაცნაირად არ იყო სწორი. აქედან გამომდინარე, მე უარს ვეუბნებოდი სულ. მე რაღაც თავის ნებაზე დაიცვა, თვითონაც კარგად ცუდად გახდა, ძალიან დაუსუსტა იმუნიტეტი და მას მე აღარ უთხოვია ეს რაღაცა. აქედან გამომდინარე, გააჩნია რა შემთხვევაში. ამისთვის არსებობს მოძღვარი, რომ ჩვენ აქ შეიძლება ტელევიზიით რაღაცა ზოგადი ინფორმაცია გადავცეთ, მაგრამ ყოველი კონკრეტული შემთხვევა ადამიანმა ჯობია კი არა და წესი ესეა, რომ თავის საკუთარ მოძღვართან უნდა შეათანხმოს და მოძღვარი ამისთვის არსებობს, რომ უნდა დაუმძიმებს, უნდა შეუმსუბუქებს, უნდა
საერთოდ გაუუქმებს რაღაც წესს. სულიერი მდგომარეობიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა, საეკლესიო სწავლამოწურების და დასაშვებობის ფარგლებში. და მამო, კიდევ ერთი საკითხი, დიდ მარხვაში არის სპეციალურად დადგენილი ეგრეთ წოდებული შვიდგზის ეთიცხების საიდუმლო, რომელიც ტარდება ინდივიდუალურად წინამძღვრის თავშოთ კურთხევით როდის. აი ესეც არის ხოლმე ხშირად მინახავს, რომ დავუშვათ შემოიყვანე ჩვილ ბავშვს. ანუ უცებ გაიგებს ვიღაცა, რომელიც ცხოვრებაში ეკლესიაში არ ყოფილა, არ უმარხულია, ეთიცხება შევედი ვიცხე ზეთი. ვისთვის არის დადგენილი და რამდენად შეიძლება ყველა მიცხოს და ჩამიიღოს მონაწილეობა ამ საიდუმლოში? შვიდის ეთიცხება ეგრეთ წოდებული, რასაც კლასიკური სახელი ზეთის კურთხევის საიდუმლო ეწოდება და შვიდის საეკლესიო საიდუმლოდან ერთ-ერთია, არის ნამდვილად უძველესი, როგორც ყველა სხვა საიდუმლოს, მასაც თავად წმინდა წერილში და მოციქულთა და მაცხოვრის მოღვაწეობის პერიოდში აქვს ფესვები. მოციქული იაკობი ამბობს, რომ თუ ვინმე სნეული იყოს თქვენ შორის და იწვეს, მოუწოდეთ მოდლებს, ილოცონ, სხონ მას ზეთი და განიკურნოს იგი. თუმცა მისი შესრულების პრაქტიკაშიც სამი ძირითადი ეტაპი შეიძლება გამოვყოთ ეკლესიის ისტორიის განმავლობაში. პირველი ეს იყო, როცა აუცილებლად სრულდებოდა ხოლმე სახლებში, მეორე, როდესაც აუცილებლად სრულდებოდა ხოლმე ტაძარში, დაახლოებით მე-6-დან მე-14 საუკუნემდე და შემდგომში, როდესაც ეს პრაქტიკა, ასე ვთქვათ, გაერთიანდა და სრულდება ზეთის კურთხევა, როგორც სახლებში, ისე ტაძარში გააჩნია შემთხვევას. ზეთის ეგრეთ წოდებული ამ შვიდგზის ეთიცხების შემთხვევაში ადამიანს როგორც მინიმუმ, სასურველია რომ ნაზიარებიც იყოს და მთლიანად ჩართული იყოს საეკლესიო ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორც მინიმუმ აღსარება მაინც უნდა კონდეს ჩაბარებული, რაღაც პასუხისმგებლობა უნდა კონდეს განაწილებული. იმ პერიოდში უნდა კონდეს აღსარება ჩაბარებული. იმ პერიოდში ახლა რატომაც არ აღსარება რაღაცა არ არის რაღაცაზე მიბმული. ახსარება დამოუკიდებელი ძალიან მნიშვნელოვანი საიდუმლოა, ეგრეთ წოდებული აღსარება, რასაც ჩვენ ვეძახით სინანულის საიდუმლო. სინანული არ არის ცუთხასიათზე ყოფნა. სინანული ეს არის ხშირი რევიზია საკუთარი თავისა, რა ხდება ჩემში და ყოველი კვირა დღე უფალმა ამიტომაც დაადგინა. თუ 10 მცნებიდან გვაქვს ის რომ ვიღაცის არ შეგშურდეს, ვიღაცა არ მოკლა და ერთი ღმერთი ყავდეს, ისიც გვაქვს რომ ერთი დღე გამოარჩიე და ყოველკვირეულად რატო არ უნდა გადახედოს ადამიანმა თავის თავს რა ხდება ჩემში, სადამდე მივედი და სადამდე უნდა მივიდე. აქედან გამომდინარე, როდესაც ესეთი პრაქტიკა აქვს ადამიანს, იგი რა თქმა უნდა ჩართული იქნება საეკლესიო ცხოვრებაში, შეძლებს დაგვარად კიდევ მეორებ, იმიტომ რომ ადამიანებს ძალიან რთულია დღევანდელი ცხოვრება, ესეც კარგად გვესმის, ყველას ერთნაირად შეიძლება რაღაც ვერ უხერხდებოდეს, მაგრამ კიდევ მეორებ, ყველამ თავისი მაქსიმუმი უნდა აკეთოს და ყველას მიეცემა ნამდვილად ღვთისგან იმის საშუალება რომ მოახერხოს და შვიდგზის ეთიცხებაც ყველამ უნდა იცხოს. უძველესი პრაქტიკა ისიც რომ ეს თითქმის აღარსად აღარ ხდება ასე მსოფლიოში, მე მგონი, მაგრამ უძველესი პრაქტიკაა ისიც რომ არა მარტო დიდ მარხვაში ტარდებოდა ხოლმე შვიდგზის ეთიცხება, ჩვენთანაც როცა საჭიროა ავადმყოფისთვის ყოველთვის შეიძლება ჩატარება, თუმცა იმ ტაძრებში, რომლებიც უვერცხლო მკურნალთა სახელზეა აგებული, მაგალითად პანტელეიმონის, კოზმა და დამიანეს ან სხვების, სოფლიო პრაქტიკაა ესეთი, რომ ასეთ ტაძრებში წლის განმავლობაში ყოველკვირეულად უნდა ტარდებოდეს შვიდგზის ეთიცხება. როგორც მკურნალები. ხო, როგორც უვერცხლო მკურნალთა სახელობის ტაძრებში. ოღონდ აქაც კიდევ ვიმეორებ, მონაწილეობა უნდა მიიღოს არა ყველამ, რომ უიმე თურმე თირკმელებისთვის ყოფილა კარგი, არამედ ყველამ უნდა მიიღოს მონაწილეობა, როგორც ჩართულმა საეკლესიო ცხოვრებაში და როგორც ასე ვთქვათ, ერთ-ერთმა მით უმეტეს დიდ მარხვის პერიოდში, როგორც რაღაც გამაძლიერებელმა სულიერად და ხორციელად ამ პერიოდში, რადგანაც რაღაც დონეზე ადამიანი მართლა არის განსხვავებულ გარემოში. და მამო, აი ისე რომ დავუბრუნდეთ ჩვენს ძირითად თემას, რაზეც დავიწყეთ საუბარი, ეს არის მარხვის განზოგება. ერთგვარად ამით ხო ახსენებს ეკლესია ყველა ადამიანს, ერთ მხრივ მარხულს, რომ აი განზოგება უკვე და უფრო გამოფხიზლდე, უფრო მეტი ისე თქვი მობილიზებული დიახ და მეორე მხრივ რუსტანმა კითხა თავის კითხვაში, რომ თუ ჯერ ადამიანი არ არის ჩართული მარხვაში, აი ნახევრიდან მაინც განაგრძოს და შემოუერთდეს. ალბათ ყველაფერიას გასათვალისწინებელი ერთი რომ თუ არ დაგიწყე, მოდი ახლა მაინც დაიწყე და მეორე თუ დაიწყე, მაგრამ რაღაც ჯერ ვერ მივხვდი რომ დაიწყე, მოდი მართლა დაიწყე. ასე რომ ვისაც რა არგებს, ვისაც რა გამოადგება რომ უკეთესი იყოს, იმ მხრივ უნდა მიიღოს ეს ყველაფერი. ეკლესია არავის არ ზღუდავს და ყველასთან გარდა იმისა, რომ გვაქვს ძალიან ბევრი რაღაცა, რაც საერთო გვაქვს, როგორც მოთხოვნა, ასე ვთქვათ, როგორც ეკლესიის შვილებს, გვაქვს ძალიან ბევრი რამ, რაც ინდივიდუალურია და რასაც არავინ არასოდეს არ ერევა მოძღვრის და სულიერი შვილის გარდა. აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი აუცილებლად გასათვალისწინებელია და ადამიანმა თვითონ უნდა მოიწადინოს, რომ თუ აკეთებს, რაღაც მარილმოყრილად გააკეთოს და მართლა გააკეთოს. შედეგი კონდეს, ასე
თქვა ნამოქმედებს და მიხვდეს რომ მართლა როგორ სწრაფად გარბის ეს დრო და რაღაცნაირად იყო ჩახოს. კი ბატონო და მამა ვაი ბოლოს კი რაღაცნაირად რამდენიმე წუთი დაგვრჩა ფაქტობრივად. ზიარება ჩვენ ასე ვთქვათ კითხა რომ სუდანმა კითხა თქვენ რომ შეიძლება თუ არა. დავუშვით მარხვილი ადამიანი როგორ არის აი ეკლესიის სწავლება თუ ესეც დავუშვათ მოძღვრის და სულიერი შვილის შესანიშნავია მარხვის ესე ვთქვათ ზიარების სიხშირე უბრალოდ რა სიხშირე თუ ეზიაროს მარხვილი იქნება თუ უბრალოდ მრევლით დაწყისა. ისინი თორე ეს რატომ არ აქვს მნიშვნელობა თუ არის ხოლმე საუბარია მარხვის ბრეული და არა მარხვის ბრეული. იმიტომ რომ მარხვაში არის რომ ვეზიარო და მე თელი წელი აღარ. ხო, მარხვის და თან არა მარტო ყველა მარხვის დიდ მარხვის მრევლი არსებობს კიდე ეს გამოჩეული კატეგორია, რომლებიც ხოლმე დიდ მარხვას იცავენ, ან მარტო ნების კვირას, ან საერთოდ არ იცავენ მარხვას და აი ბოლო კვირას დავიცავ პურზე და წყალზე. ნუ ეს არ არის რა თქმა უნდა სწორი პრაქტიკა. ამიტომაც თითოეული მოძღვარი ვისთანაც ესეთ ადამიანებს შეხება მოუწევთ, ეთქვით რომ ეს არაა საეკლესიო სწავლება. ახლა ისე არ გამიგოთ იმდენჯერ ვახსენე მოძღვრის კურთხევით მეთქი რომ არ გავიგოთ ისე რომ ყველა მოძღვარს შეუძლია თავის ჭკუაზე რაღაცა გადაწყვიტოს და განაგოს, არა რა თქმა უნდა ეკლესიას. პირველი ნაბიჯი მაინც არის მოძღვართან ურთიერთობა. პირველი ნაბიჯიც და მთელი დანარჩენი ნაბიჯებიც, მაგრამ ის უნდა გვახსოვდეს რომ ეკლესიას აქვს დიდი საერთო სწავლება, რომელშიც ყველა ერთიანდებით და ერთ-ერთი მოძღვარი ამ სწავლებას ვერ გადააბიჯებს და რაღაცა ფარგლების იქით ვერ დაამძიმებს და ვერ შეამსუბუქებს რაღაცა პრაქტიკას. ანუ ეს არის უბრალოდ რაღაცა მიჯნა, რომელშიც რაღაც სივრცე, რომელშიც ჩვენ ტრიალებთ. თუმცა, ასე ვთქვათ, ლიფსიტას როგორც ოკეანე ვერ შეზღუდავს, ისე ჩვენ ვერ შევიზღუდებით ამ დიდი პრაქტიკით, რაც საეკლესიო სულიერი ცხოვრება გულისხმობს. და ზიარების სიხშირეს რაც შეეხება, ზიარება როგორც წესი სასურველია რომ იყოს, რაც შეიძლება ну ყოველკვირეული, იმიტომ რომ თუ ადამიანი მოდის ტაძარში, ადამიანი უნდა ეზიაროს. თუ იღებს მონაწილეობას ევქარისტიაში, ბუნებრივია. რა არ ამგონია რომ ჩვენზე ნაკლებად ყვარებოდათ ადამიანები და ერთმანეთი პირველ ქრისტიანებს და პირველივე საუკუნეში შექმნილ მოციქულთა კანონებში წერია ესეთი რამ, რომ ვინც ორი კვირა უმიზეზოდ გააცდინოსო შეკრება, ანუ წირვა, ლოცვა, ისო აღარ ჩაითვალოსო კრებულის წევრად, ანუ ეკლესიის წევრად. ახლა დღევანდელი პრაქტიკით რომ ამას მიუდგეთ, ну აბსოლუტურად აღარავინ აღარ უნდა დარჩეს ალბათ ეკლესიაში. აქედან გამომდინარე, ძალიან არასწორია, ახლა დიდი მადლობა ამ კითხვის დასმის, რომ აი მოდი მარტო დღესასწაულზე ვეზიარებ. კი, მაშინ მაინც ეზიარე, შედალოცულო ადამიანო, მაშინ მაინც მოიწადინე, თუმცა მე არ მესმის რაღაცა მიღწეული რატო უნდა, ანუ ერთია რაღაცის მიღწევა და მეორეა რაღაც მიღწეულის გაფლანგვა. თუ მივაღწიეთ იმას, რომ მარხვა დავიცავით კარგად, თუნდაც გავხდით დიდ მარხვის მრევლი, მივაღწიეთ იმას, რომ ვეზიარეთ, ხვდებით, რომ მივიღეთ რაღაც განსაკუთრებული მადლი, რატო უნდა გავაგრძელოთ სხვანაირი ცხოვრება? ხო, რაღაცა მოვიხვეჭეთ, ეხლა მომდევნო წელი ხარჯვაზე ვიყოთ? არა, რაღაც გავაგრძელოთ ის, რომ კიდევ უფრო მეტად შევივსოთ. დიდი მადლობა მამაო, საინტერესო საუბრისთვის. შეგახსენეთ მარხვის განზოგებაზე, მარხვის პერიოდი ზოგადად გვესაუბრებოდა კუკიაზე მდებარე წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის ბოლოსახური დეკანოზი არჩილ ხაჭიძე. გძელდება ჩვენი გადაცემა, ყოველს კიდევ ერთხელ მოგესალმებით. უნდა გითხრათ, რომ სულ მალე ჩვენს ეთერში გავა ახალი ესეთ გადაცემა, ეს იქნება ზღვარი სახელწოდება. პირველი გადაცემა იქნება კვირას, თუმცა მანამდე ჩვენ ბუნებრივია კვირის განმავლობაში კიდევ რამდენჯერმე შეგახსენებ და წარმოგიდგეთ ანონსს. პირველი გადაცემა მიეწონება ინტერნეტ თამაშებს. ჩვენ შეგვიძლია მცირე ანონსი ვნახოთ და უფრო დეტალურად მიხვდებით თუ რა გადაცემაზეა საუბარი. ინტერნეტი იმდენად შემოიჭრა ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, რომ ხშირად ზრდასრულ ადამიანსაც კი უჭირს გააკონტროლოს თუ დროის რა ნაწილს ატარებს ონლაინ სივრცეში, რა ვირტუალური საფრთხეები არსებობს მოზარდებისთვის. შემაშფოთებელი სტატისტიკა. დაღუპული და დასახიჩრებული ბავშვები. თვითმხილველი. ჩვენ მრევლში მოხდა ეს შემთხვევა და ჩვენი მრევლის სიგნის კითხველის ბავშვი გადმოხდა მეხუთე სართულიდან 11 წლის გოგონა. ფსიქოლოგი. მაგალითად იყო შემთხვევა, რომელიც ამბობს, რომ მე მიკავშირდებოდნენ უკვე ტელეფონზე და ძალიან მეშინო და ტელეფონი მითითებული აქვს. შე შემთხვევაში ძალიან ადვილი ადამიანის პირადი ინფორმაციის მოძიება. მოძღვარი. საზღვარგარეთ არის დადგენილი, რომ რამდენი ხანი შეიძლება კომპიუტერთან იჯდეს ბავშვი მოზარდ. გამოსავლის ძიება და კონკრეტული რჩევები. როგორც ვთქვით, პრობლემა საკმაოდ დიდია და ყველაზე მთავარი სახში წასაღები გზავნილები რომ გავაჟღეროთ თუ შეიძლება მშობელმა რას უნდა მიაქციოს ყურადღება. მე მგონია რანაირი მეცნიერულადაც არ უნდა მიუდგეს. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბავშვი გვიყურეთ. კვირას 18 მარტს 20 საათზე.
გადაცემა ზღვარი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვერთდა სტუდიის მომდევნო სტუმარი ბატონი მამუკა მომლაძე თბილისის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსი. მოგესალმებით ბატონ მამუკა, მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ საცობებზე და მათი განმუხტვის გზებზე. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ხიდი და გზა აშენდა, ამ პრობლემას მაინც არაფერი არ ეშველა. რაიმე ალტერნატიული გზა ხომ არ გაქვთ, აი რაიმე გეგმები ხომ არ გაქვთ, რომლითაც ფიქრობთ, რომ განმუხტავთ ამ საცობებს? დედაქალაქის მთავრობას საკმაოდ ამბიციური გეგმები აქვს, თითქმის ყოველ კვირა ხდება დაანონსება იმ პროგრამების, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, თუნდაც ბოლო პერიოდი რაც იყო ეს 14 ქუჩა, სადაც მიკროავტობუსებმა მხოლოდ გაჩერებებზე უნდა გააჩეროს, ორი კვირა უკვე ჩვენ კონტროლი გვაქვს, 100-მდე შესაბამისი აქტი დაიწერა კომპანიის მხრიდან მიკროავტობუსების მცველებზე, რომ არ დაემორჩილებინა და გაჩერებებზე უნდა გააჩერებინათ. ეს საკითხი დაკავშირებული იყო პირველ რიგში მოქალაქის ქვეითისთვის უსაფრთხოებისთვის, იმიტომ რომ მიკროავტობუსების ყველგან გაჩერება უბიზგებს ადამიანს გადავიდეს და გადაკვეთოს ქუჩა იქ, სადაც გადასვლა არ შეიძლება. შესაბამისად დაანონსებული არის 100 ავტობუსის შეძენა წელსვე, რაც ნიშნავს იმას, რომ დამატებით ახალი ავტობუსები გაჩნდება დედაქალაქში, დამატებით ამასთან ერთად ავაწყობთ ჩვენ ავტობუსის ცალკე ხაზებს, მოგეხსენებათ უკვე ჩვენ პრაქტიკა გვაქვს და ახალი ავტობუსების შემოსულია დედაქალაქში, მანის ავტობუსები, რითაც ახალი ბაზა აშენდა, რამდენიმე ქუჩაზე გაკეთდა ავტობუსის ზოლი, რომელიც წარმატებულად მუშაობს, ასევე მუშაობს ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, კომპანიებთან, რომლებსაც აქვს შესაბამისი გამოცდილება, გეგმავთ რომ გაკეთდეს ავტობუსის ცალკე ზოლები და ის რაც დედაქალაქში შეიქმნა დროთა განმავლობაში, რომ მანქანებზე დამოკიდებულება გახდა, ანუ ხალხმა იყიდა ავტომობილები, იმიტომ რომ საზოგადო ტრანსპორტით ვერ გადაადგილდებოდნენ. ჩვენ ზუსტად ბრძოლა დავიწყეთ ამ მიმართულებით, რომ შევქმნათ საზოგადო ტრანსპორტით მომსახურება ისეთი დონის, რომ ადამიანებისთვის ადვილი გადაადგილების საშუალება გაჩნდეს სწორედ ავტობუსებით და მეტროს საშუალებით. მეტროში ძალიან ბევრი გეგმები არის, ვაგონების დამატება ხდება, იმიტომ რომ მოსდის დრო შემცირდეს და მეტი მგზავრის მომსახურება შევძლოთ. ერთი წლის თუ ემსახურებოდით 280,000 ადამიანს, წელს უკვე შაბათი კვირის გარდა 400,000 ადამიანზე გავედით მომსახურებაზე. ჩვენ გვინდა რომ 500,000 ადამიანს მომემსახუროთ. ავტობუსების ნაწილში 20-მდე ხაზია დედაქალაქში, რომელიც გაუქმებული იყო თავის დროზე რიგი მიზეზების გამო, იმიტომ რომ საკმარისი ავტობუსები არ იყო. რამოდენიმე ხაზის აღდგენა უკვე მოხდა, შევძელით ჩვენ და გეგმავთ რესურსის მოძიების შემთხვევაში აღვადგინოთ კიდე ხაზები. ეს ბოლოს აღდგენილი ხაზი არის ძველი 13 ნომერი, რომელიც დიდი დიღმიდან ემსახურებოდა უნივერსიტეტის მაღლივი კორპუსის მიმართულებით და დღეს 54 ნომერი და დაიხვა საათ 7 ავტობუსი შეუშვით. ანუ კომპლექსური მიდგომით მუშაობთ, კომპლექსური მიდგომა ითვალისწინებს ბევრ დეტალს, თუნდაც ის რომ დისტრიბუცია ღამის საათებში გადავიდეს მომსახურების კუთხით, ეს ნიშნავს, რომ შეფერხებები, რაც არის გამოწვეული სადისტრიბუციო კომპანიების მიერ ავტომობილები მომსახურების დროს, რომ მიწოდება ხდება მაღაზიებში პროდუქციის, ეს მნიშვნელოვანი ეტაპი არის. თქვენ მოგეხსენებათ, ვაკის რაიონში უკვე საპილოტეთ ჩაირთო, რომ დასუფთავების ავტომობილები ღამის საათებში ახორციელებენ ნარჩენების გატანას, ესეც გარკვეულ შეფერხებას იწვევდა და ასევე მნიშვნელოვანი არის პარკირების სისტემის სხვა ჭრილში განხილვა, რაც უკვე განვიხილეთ და აუცილებელი არის დღის საათებში ისეთი მნიშვნელოვანი უბნები, როგორც არის ჭავჭავაძე, რუსთაველი, იგივე წერეთელი, რომ უნდა დაიყოს ზონირება აუცილებლად და ვიზიტორებისთვის, ანუ ჩამოსული სტუმრებისთვის, ახლა ბრენდული მაღაზიები როა და ადამიანი რომ მიდის, რომ თქვა 300 ლარი გადაიხადოს თუხში, ხო, იმ მომენტში რატო უნდა გადაიხადოს, თქვა მეტი პარკირების დროს. სიტყვაზე ვამბობ, უბრალოდ ეს არის ერთ-ერთი მომენტი, რომელიც განიხილება და დავამუშავებ ჩვენ და აუცილებლად. თან ძირითადად ადგილი არ არის ხოლმე არც ფასიან პარკირებაში. ადგილი და ძირითადად აი თუ დავაკვირდებით ჩვენ პეკინის ქუჩას, მაგალითად ჩვენ იქ ერთ მხარეს გავაუქმებთ პარკირება, იმიტომ რომ ავტობუსის ზოლი გავიკეთებინა და ველობილი გავიკეთებინა. ველობილის კიდე გაგრძელება იქნება აუცილებლად 5 კილომეტრიანი ვაჟა-ფშაველას გზით უნივერსიტეტამდე. რაც უკვე კი ზუსტად ეს იყო გეგმის ნაწილი იყო, ანუ ჩვენ გავაკეთეთ როგორი უნდა იყოს ველობილი კი, შემდეგ უკვე გავიარეთ პრაქტიკულად არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად გავტესტეთ ჩვენ, რომლებიც დაინტერესებულები არიან, რომ სუფთა ჰაერი, ეკოლოგია
და 5 კილომეტრიანი გამოგვივიდა შემდეგი, რაც დაუკავშირდება პეკინის უნივერსიტეტის მაღლევი კორპუსიდან მაჟაბშაველა ყაზბეგის გავლით. ანუ ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული პეკინის ქუჩასთან დაკავშირებით. ჩვენ ღამის საათებში რომ დავაკვირდით 15-20 ავტომობილი იყო გაჩერებული. ეს ამან მოგცა იმის საშუალება ჩვენ რომ ერთი მხარე გაგვეუქმებინა და ანუ ალტერნატივა ჩვენ მაინც შევქმნით პეკინი მიცკევიჩის გადაკვეთაზე 40 საათიანი საპარკინგი რომელიც დაიტვირთა, მაგრამ ამის საათებში ეხას თუ დავაკვირდებით, ხო, ნაკლები ავტომობილების გაჩერება ხდება. ამასაც თავისი მიზეზი აქვს, იმიტომ რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით მოსახლეობა მაშინვე გვეუბნება რომ აბა მე რა ალტერნატივა მაქვს გადაადგილების. ზუსტად ამიტომ მუშაობთ, ამიტომ დაიგეგმა და ამბიციური გეგმად არის შეფასებული რომ 60 წელიწადში თქვენ როგორ შეძლებთ 750 ერთეული ავტობუსების შეძენას, თუმცა უნდა შევძლოთ, იმიტომ რომ ხალხგამოსავალი ჩვენ არ გვაქვს. ზუსტად 530 ავტობუსის მომსახურება რო ხდება დღეს დედაქალაქის დღის განმავლობაში, ეს მინიმუმ 700 ერთეულზე უნდა ავწიოთ. წარმოიდგინეთ, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს გაუქმებული ხაზები 20-მდე 25-მდე ადგენის საშუალება მოგეცემა და ის უბნები, რომლებიც დღეს მომსახურების გარეშე არის, იმ მომსახურებას აღვადგენთ და შევთავაზებთ იაფ და კომფორტულ მომსახურებას. ბატონო, ვიდრე გადავალთ ჩვენ ზებრა ხაზებზე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, არაერთხელ აღნიშნეთ ავტობუსის სპეციალური ხაზები. ასევე ვიცი, რომ თვითონ პატრულის მხრიდან შეიძლება მოხდეს დაჯერიანება თუ ამ ხაზში იმოძრავეს ადამიანი. ჩვენ ვინაიდან ამ საკითხს არაერთხელ გვისაუბრეთ ჩვენთან ეთერში, სარგებლო შემთხვევით და უნდა კითხოთ. რატო არ შეიძლება რომ ქართლათაც დაეწეროს ავტობუსის ზოლი? იმიტომ რომ ბევრმა შეიძლება არის ინგლისური, ეს იქნება მოხუცი, პენსიონერი, იგივე მძღოლი და არ იცის რას გულისხმობს ეს რთულია რომ ქართლათაც დაეწეროს საქართველოში დედა მშობლიურ ენაზე? მინდა გითხრათ, გეთანხმებით, მართალბრძანდებით, სხვათაშორის ბატონი გოგა ჩაანდერის დიდი მოთხოვნა არის. გოგასთან ვისაუბრე ამ ეთერში არაერთხელ, ვეთანხმებით ქართულად რა მოხდეს, მუშაობთ ამ საკითხზე, კანონმდებლობა უბრალოდ არ იცნობს ქართულ განმარტებას, თუმცა არის ქვეყნები და ზუსტად ამას რომ ვამბობ, ძალიან ბრაზდება ხოლმე იგივე გოგა და იგივე ბევრი, როგორ შეიძლება არ იცნობდა და როგორ შეიძლება ქართული წარწერა არ გაჩნდეს, მაგრამ მუშაობთ ამაზე და პირადად ჩემი მონდომება არის, იმიტომ რომ თვითონ გოგა ძალიან კარგად არის ჩართული და ბევრ სასიკეთო საქმეს აკეთებს და გვეხმარება ბევრ ამაში, რომ სწორ მიმართულებას და სიახლეებს თავაზობს ხოლმე, ამიტომ ეს საკითხი არ იქნება გამორჩეული, თუმცა ზებრა დაკავშირებით ბატონმა კახიმ დაანონსა ჩვენ სიახლეები ექნება და უკვე დაიგეგმა, შევარჩიეთ ისეთი ადგილები, რომლებიც ნაკლებად განათებული არის და ზებრა გასასვლელებზე მოხდება როგორც ასევე განახლება ახალი მეთოდით, ასევე მინათება, დანათება ზებრაზე, რომ უფრო ეფექტური იყოს და ფსიქოლოგიურად ცნობიერება ამაღლდეს, რომ რა მნიშვნელობის არის ზებრა ქვეითისთვის. ვიდრე უფრო განვართოთ ზებრა ხაზებს, ჩვენ რაღაცა ჩვენმა რეჟისორმა ლევან კიქამ მომზადა ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ჩანახატებით, მათ შორის ცნობილი კადრი, ცნობილი ლეგენდარული ანსამბლი ბიტლზების ყველაზე ცნობილი კადრია ეს, მოგეხსენებათ, აი ნახოთ ეს და შემდგომ განმოგძოთ საუბარი უკვე ზებრა ხაზების პრობლემაზე და მდგომარეობაზე, რაც დღეს არის ქალაქში. რა საინტერესოა. არაჩვეულებრივი კადრები იყო, იქნებ ახლა მაინც მივხვდეთ ზებრას დანიშნულებას. ბატონ მამუკა, საზოგადოებრივი ტრანსპორტი მხოლოდ ავტობუსს არ ნიშნავს, ხო? ანუ მგზავრები გადაყავს ტაქსებს, მარშრუტკებს, ეგრეთ წოდებულ მიკროავტობუსებს. ანუ თქვენი გეგმები უკავშირდება მხოლოდ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში მხოლოდ ავტობუსებს. აი ტაქსებზეც იყო რაღაც რეგულაციები, ხო? მე მგონი ამ ხელს მუშაობთ. მოგახსენებთ. ანუ იგეგმება რომ უფრო დიდი მასშტაბები მოიცვას ამ თქვენმა გეგმებმა, ასე ვთქვათ და მიხედავთ მიკროავტობუსებსაც, ტაქსებსაც, იმიტომ რომ ზოგჯერ ისეთი რთულია
ერთი ადგილიდან მეორე ადგილას გადასვლა იქ სადაც ავტობუსი არ უდგება, მაგალითად გვიწევს რომ წავიდეთ ძალიან მიკროავტობუსით ან ტაქსით და ისინიც ძალიან მოუწესრიგებლები არიან. ესეც საკმარისი არ არის ხოლმე შემთხვევაში გვაქვს ეს პრობლემა. ძალიან ბევრი მიმართულებით, აი მე აღნიშნე კიდევაც ვისაუბრე, შევეხე დისტრიბუცია, შევეხე ნარჩენების გატანას, შევეხე მიკროავტობუსებს რომ გაჩერებებზე გააჩეროს. მნიშვნელოვანი არის და თითქმის 2 თვე უკვე ტრიალებს ეს საკითხი, რომ ტაქსებთან დაკავშირებით რეგულაცია შემოდის, პარლამენტში ინიციირებულია უკვე კანონპროექტი. ეს იქნება პირველი ეტაპი, რომ იქნეს გამარტივებული წესი, რომ ტაქსის ძღოლმა აიღოს ნებართვა და მინიმალური მოთხოვნა იქნება ის, რომ კონდეს ტაქსის ნიშანი, კონდეს აბრა ტაქსში, რომ ჩვენ ჩავჯდებით, რომ იდენტიფიცირება მოხდეს, რომ ვინ გვემსახურება, ეს იქნება პირველი ეტაპი. მაგრამ კაცრი ვერ იქნება თავიდანვე ტაქსებთან მიმართებაში რეგულაცია, იმიტომ რომ დღეს საკმარისი საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ ყავს, როგორც ჩვენ კი მივალთ პიკამდე, რომ ავტობუსების შესაბამისი რაოდენობა გვეყოლება, მეტრო განვითარებული იქნება შესაბამისად, ეს ძალიან მოხდება და წელიწად ნახევარში შესაბამისად ტაქსებთან მიმართებაშიც უკვე შევიკრიბებით ამ სფეროში ჩართულ ექსპერტებთან ერთად და გადავწყვიტავთ რა სახით გამკაცდეს ტაქსებთან მიმართებაში მიდგომა. კომპლექსურად თუ არ ვიმუშავებთ, ჩვენ შედეგს ვერ მივიღებთ. კომპლექსურად მუშაობა მოიცავს ძალიან ბევრ მიმართულებას. ხიდების აშენება, ესტაკადები, ეს არ არის გამოსავალი. მთავარი მიზეზი არის, რომ თავის დროზე არ დაიგეგმა სწორად საზოგადოებრივი ტრანსპორტის შეძენა, რასაც ავტობუსების გულისხმობ, იმიტომ რომ ავტობუსების რაოდენობა უნდა იყოს ის, რაც მოსახლეობის მომსახურებას ჭირდება. ნახეთ, თბილისში გვახსოვს, რომ იყო მხოლოდ ავტობუსები, იყო ეს პერიოდი, იყო 1200-მდე ავტობუსი და მეტრო ტრამვაის ანუ ვაგონები, რომლითაც ხდებოდა მოსახლეობის მომსახურება. შემდეგ ცუდი პერიოდი დაგვიმხარა, როდესაც მიკროავტობუსები მომრავლდა და რეალურად გაორმაგდა ტრანსპორტის რაოდენობა. ასევე მოხდა საქალაქთაშორისო მარშრუტებზე, ავიღოთ რუსთავი-თბილისი, მაგალითად 100 იკარუსის ტიპის ავტობუსი ემსახურებოდა, მაგრამ ასევე იმ ცუდ პერიოდში, რომელიც ჩვენ გავიარეთ, ხდებოდა სამწუხაროდ ხაზების ყიდვა, გაყიდვა, ავტობუსების დაჭრა, ჯარში ჩაბარება. შესაბამისად, აქაც 100 იკარუს ავტობუსი 300 მიკროავტობუსად იქცა და გამრავლდა და რეალურად ეს გამრავლება გვაქვს ჩვენ. ტაქსებთან მიმართებაშიც რეგულაციის შემოღება იმიტომ არის აუცილებელი, რომ დღეს ტენდენცია არის მინივენების მომრავლების, რაც ნიშნავს იგივე, რომ მიკროავტობუსების დაიჭრას და გაორმაგდეს, რასაც ზუსტად აი ამ დაშვებით და ამ რეგულაციის შემოღებით შევაკავებთ და სწორედ სწორი პოლიტიკა არის, რომ დღეს სხვათაშორის 19 რიცხვში მოხდება კონტრაქტის გაფორმება ბრიტანული კომპანიასთან, კომპანია სისტრა არის, ესეც ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის მიერ გამოვლენილი კომპანია, რომელიც ჩაატარებს კვლევას და 7 თვეში გვექნება პირველადი სურათი, თუ რა რაოდენობის ავტობუსი იქნება საჭირო დედაქალაქში, როგორ უნდა იყოს მეტროსთან დაკავშირებული და ადაპტირებული, რამდენი მეტრიანი ავტობუსები უნდა იყოს, მიკროავტობუსები საერთოდ განიხილება თუ არა დედაქალაქში და ის გარკვეული უბნები, რომლებშიც ვთქვათ ავტობუსი ვერ იმოძრავებს, მიკროავტობუსი რა რაოდენობა იქნება საჭირო და რომელ ხაზებზე იმოძრავებს, ეს პირველადი ჩვენ გვექნება და შესაბამისად უფრო სხვანაირად გადავიგეგმებით მე. ამ მიკროავტობუსების მძღოლების გადანაწილება მოხდება მაგალითად ავტობუსებზე, იმიტომ რომ ისინი ფაქტურად უმუშევრობით არჩევნიან თუ გავაუქმებთ? არ გავაუქმებთ, მე რეალურად კონკურენციაში მოვიდა დღეს მიკროავტობუსი ახალ ავტობუსებთან, ხალხმა აქცენტი გააკეთა კომფორტზე და მომსახურება გაიზარდა 25%-ით მანის ავტობუსებში, იმიტომ რომ კომფორტზე გააკეთა ადამიანებმა. სამისად ეს არის კერძო კომპანია, უნდა იზრუნოს თავის განვითარებაზე, განაახლოს და უკეთესი სერვისი შეთავაზოს. თუმცა მე როდესაც ვთქვი, რომ 20-მდე ხაზი აღდგება, სადღაც 200-მდე ავტობუსის დამატება არის განხილული, სადაც 450-მდე სამუშაო ადგილი შეიქმნება მძღოლებისთვის. ჩვეულებრივად კონკურსის წესით სხვა მძღოლები საიდან მოვლენ, იგივე თბილისელებს შეუძლიათ მიკროავტობუსებიდან გადმოიცემონ ავტობუსის მძღოლება. ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო კადრები საცობებთან დაკავშირებით, მოდით ნახოთ და უკვე განვაგრძელოთ საუბარი თქვენთან ერთად. ბუნებრივია, რა თქვენ ისაუბრეთ გარკვეულად ამ საცობებთან დაკავშირებით? კიდევ რა მარტო დავუშვათ ის, რომ ჩავანაცვლოთ ამ ავტობუსებით, მიკროავტობუსები, ეს მარტო ვერ განმოხდოს ალბათ საცობების პრობლემას. თუ არის კიდე რაღაც იდეები, ან რაღაც მიდის მუშაობა იმაზე, რომ რაღაცნაირად მოხდეს რეგულაცია, იმიტომ რომ ჯვარი გწერია ჩვენ ესე ვიყოთ, როგორც აქ ხედავთ, იმიტომ რომ მართლა თუ შევადარებთ რეალურად იმ მასშტაბს. თუმცა რა მოწესრიგებულად განანახე ეს? კი, აი მოწესრიგებულობა სწორი ახსენე, ეს კიდე ცალკე საკითხია, რაც ქმნის ხალხნახან საცობს, იმიტომ რომ ვიღაც არასწორად გააჩერებს და უცებ ამ პატარა ქუჩების გამო ხდება ხოლმე საცობი. სხვა რეგულაციები რა შეიძლება იყოს იმის რომ
მეს მივხვდებით ალბათ რომ უკვე თბილისია, მინიმუმ ყვითელი მიკროავტობუსით. არის რავშოთ უკვე ვაწყობთ რა გზებია დახაზული, სპეციალური რაღაცა შემზღუდავი, ისინი დადგმული სპეციალური მოწყობილობა. ბატონო, აი თქვენდან საინტერესოა უფრო თუ მიდის მუშაობა იმაზე რომ რაღაცით სხვა კუთხითაც ეშველოს საცავებს თბილისში. იმიტომ რომ რეალურად რო ვაკვირდები 7 წუთებიდან 9-მდე თბილისში მოძრაობა უკვე შეუძლებელი გახდა. იცი რა ცნობიერებაც უნდა ამოხდეს. ახლა ჩვენ თვითონ თუ არ მივხვდებით რომ ესეთი ჩვენ არ შევქნათ ეს საცობი, ამას ვერავინ ვერ განმოხტავს. მე თუ მანქანას ესე გავაჩერებ, ამას არც ესტაკა დაუშველის და არც აბა რას გეტყვის ახალი პრობლემა ვიტყვი ყველა ექსპერტები ვინც არიან ჩართულები ამ მიმართულებით მუშაობს, ხათაშორისო ბრიტანელი ექსპერტი ყავს სამსახურში, აყვანილი და თავის გამოცდილებას გვიზიარებს, იქაც იყო ეს პრობლემები, კორეაში არსებობდა ხათაშორისო სამსახური ადამიანები, რომლებიც ადამიანებს ეხმარებოდნენ ავტობუსში შესულიყვნენ, შეტევულიყვნენ და მერე კარები დაეკეტათ. ძალიან ბევრი მაგალითები არის, სამწუხაროდ ჩვენთან არ არის ეს პრობლემა, რომ ესეთ სამსახური შეიქმნას, თუმცა ძალიან გადატვირთული დადის ავტობუსები პიკის საათებში და ისიც არ არის საკმარისი მიკროავტობუსი ალპურ ხაზებზე და ავტობუსი, რომ გზავს მოემსახუროს და ამიტომ ტაქსის გამოძახება უწევთ და ამიტომ მომრავლდა და ძალიან ბევრია ტაქსი დედაქალაქში და ქაოტური არის ზუსტად მომსახურება ტაქსით და ძალიან დიდი უკმაყოფილება არის ამ მიმართულებით. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანი არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება, მანქანებზე დამოკიდებულება შევცვალოთ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე დამოკიდებულებით, ადამიანებს საშუალება მივცეთ, რომ ალტერნატივა გაჩნდეს კომფორტული ავტობუსებით მომსახურება, ავტობუსებისთვის შეიქმნას გადაადგილების ადვილი საშუალება ავტობუსების ზოლები და შესაძლებელია ჩვენ მივიღოთ ეს სურათი და მივიღებთ ამ სურათს, რომ ავტობუსის გადაადგილება იყოს ძალიან სწრაფი და ადვილი, ვიდრე პირადი ავტომობილი. შეიძლება პირადი ავტომობილი საცობში აღმოჩნდეთ, ხოლო ავტობუსმა გვერდით ჩაგიაროთ და დანიშნულების ადგილზე ძალიან სწრაფად მივიდეს. კარგი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალაქზე ზრუნვისთვის. მადლობთ მოწვევისთვის. შევახსენებთ რუსუდან ჩვენი სტუმარი. შეგახსენებთ ჩვენი სტუმარი იყო ბატონი მამუკამუმლაძე, თბილისის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსი. ახლა კი გადავდივართ ესე იგი ჩვენს კოლეგასთან, ჩვენ ჟურნალისტთან ანკა ჯორჯიკიასთან, მისი უკვე ტრადიციული რუბრიკა ტრაპეზი, მონასტრის ტრაპეზი, ნახოთ დღეს რას მოგვიმზადებენ, საინტერესოა. ნახოთ. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ვაგრძელებთ ჩვენს რუბრიკას მონასტრის ტრაპეზი დედა ელისაბედთან ერთად. დღეს დედა ელისაბედი მოგვიმზადებს კერძ რიზოტოს და რა ინგრედიენტები არის ამისთვის საჭირო რომ გითხრათ? მისთვის აუცილებელია ხახვი, საშუალოზე ცოტა დიდი ზომის, ნიორი, სუნელები, მწვანე რეჰანი და კონდარი, გამხმარი, ღვინო, ბრინჯი, სოკო და ზეთი. მარილი, მცირეოდენ მარილი. ძალიან კარგი. პირველი საიდან მიწევთ? პირველი ინგრედიენტი არის ხახვი. ხახვს ჭრით. არ ძალიან წვრილად არც გლად, აი ასეთ საშუალო ზომის სახით. ნიორს ვასუფთავთ, ოღონდ არ ვჭრით, რომ თავისი სპეციფიური მძიმე გემო არ მისცეს, მას ვთუშავ და შედეგი თელთელი ამგვაქვს. ცხელდება ხავი. ვასხავთ დაახლოებით 70 გრამ ზეთს. ვაგდებთ ნიორს. ხავზე ვახურებთ. ვაგრძელებთ ხახვის დაჭრას. ამასობაში ნიორი ითუშება. ნიორი ითუშება ამასობაში კი და თავის გემოს გასცემს ზეთში. აი ზეთი უკვე იტვირთება მისი სუნით ნაზად, ისე რომ ძალიან ძაფრი არ იყოს გემო კერძში, არ იგრძნობოდეს ძალიან ძაფრად. ზოგადად რამდენი წუთი მსჭირდება? 20-25 წუთი ჭირდება ამ კერძის მომზადებას. სასურველია რომ წყალი ავადოთ წინასწარ და ნელ-ნელა უმატებთ. აი საინტერესო არის ის რომ ბრინჯს ცალკე არ ხარშავთ. ჩვენ ნიორი ჩაითუშა და რაც სასარგებლო იყო და ეს არომატი მან უკვე გადავიდა ეს არომატი ზეთში. აი და გოდნავ წვერები შევიწეთ და უკვე ამოვიღებთ. აი ასე. ეხლა ჩვენ უმატებთ ხავს დაჭრილი რომელიც დავჭერით 2-3 წუთი ითუშება. რა განსხვავება არის სიტყვაზე ამბობ ბაზილიკოსა და რეჰანის შორის? იცით რა, დაახლოებით ერთი და იგივე რაღაც მონათესავია ეს ბაზილიკო და რეჰანი და თუ ბაზილიკო ვთქვათ არ არის ნაკლებად არის საქართველოში უკვე შევიდა, მაგრამ შობს რომ შეგვიძლია რეჰანიც შევცვალოთ. რა თქმა უნდა, უბრალოდ ცოტაფერი იდენტური გემოაქვს, ცოტაფერი შეეცვლება ბრინჯსა, თუ ეს არ დაგვგოლებს მის მომხარებას არ არის პრობლემა და კონდარი მოიპოვება ჩვეულებრივად და ეს აქ უკვე ხახვი ცოტა მოითუშა და მანაც რომ ეს სუნი კარგად
ყველაფერი არის რა ეს სურნელება შეიწოვს პრინჯმა კარგად დიახ უმატებთ სოკოს დაჭრილს აი ამ ზომის ასე დავჭრით დაახლოებით ასეთ ზომებად საშუალო ისეც უფრო პატარა ვიდრე დიდი ესეთ სახით ეჭრება ეს სოკო ხის სოკო ძალიან გემრიელია და უნდა მეკითხა ზუსტად ხის სოკო ძალიან უხდება თვითონ ამ რიზოტოს იტალიელებს მეგონი იგივე სახეობის თუმცა ნუ შეიძლება ნებისმიერი სხვა სოკოთი ჩავანაცვლო სოკომ ცალკე უნდა შეიწოვოს ეს არომატი ანუ თითოეულმა ინგრედიენტში რომ კარგად გაჩნდეს აი ეს გემო რომელიც გვაქვს აქ ამისთვის ნახეთ აი ესეც რაღაც ძალიან მცირე ხნით და ამის შემდეგ ვამზადებ თეთრ ღვინოს ღვინო ხელს უწყობს რომ ეს ყველაფერი ერთმანეთში გაჯერდეს და თავისი არომატი გადასცეს და ეს თეთრი ღვინო ნახე რომ ტკბილი მშრალი თეთრი ღვინო მშრალი თეთრი ღვინო და დადგა მნიშვნელოვანი მომენტი ბრინჯის დამატების. ანუ საბოლოო ჯამში უმისახით არ ხარშავთ კი. ბრინჯი შეითვისებს ახლა ყველა არომატს, რომელიც ჩვენ დავუმატეთ ღვინის, ბალახების, ნივრის და ხახვის. ახლა შეგვიძლია დავუმატოთ მცირე რაოდენობით წყალი. სჯობს თუ ადუღებული გვექნება, ეს ჩვენ გვაქვს აქ ადუღებული წყალი. ადუღებულ წყალს აი დაახლოებით რამდენი ჭიქა უნდა გამოვიდეს? იცით რა, აი ცოტ-ცოტას უმატებ, რომ დაიფაროს. კერძი იქნება მზად დაახლოებით 15 წუთში. ველოდებით ბრინჯის მოხარშვას და სულ მალე შემოგთავაზებს დასრულებულ კერძს. რიზოტო მზად არის, მოდით დავაგემოვნოთ. როგორი გამოგვევიდა. ჩვენ ბოსნიდან მოვიტანეთ როზმარინი და გავალამაზეთ, გემოსაც უხდება როზმარინის არომატი. რა კარგი, მოდით ნახეთ. დავაგემოვნოთ. ძალიან კარგი გამოგვევიდა დედა ელისაბედ. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ჩვენ კი მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვერთა ქალბატონი თამარა ავალიშვილი საქართველოს საპატრიარქოს წმინდა იოაკიმესა და ანას სახელობის სამედიცინო ცენტრის ექიმი ალერგოლოგი. მოგესალმებით ქალბატონო. მოგესალმებით. მოგესალმებით მაყურებელს. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ. ეხლა გაზაფხულია და დაიწყო ეს ალერგიის სეზონი. რითი უნდა გავარჩიოთ ალერგიული რინიტი გაციებისგან? ერთნაირი სიმპტომები აქვს, მაგრამ აბსოლუტურად სხვადასხვაა. კი ბატონო, რასაკვირველია, კლინიკურად ძალიან გავს ეს ორი დაავადება ერთმანეთს მიმდინარეობით, მაგრამ არის სპეციფიური განსხვავებებიც. მანამდე თუ შეიძლება მე შესავალს გავაკეთებ, ვისაუბრებ სეზონურ ალერგიებზე, რომელიც მოიცავს ზუსტად აი ალერგიულ რინიტს. Ну, ალერგიული ფონი მოგეხსენებათ, მთელ მსოფლიოში მომატებულია ძალიან, მათ შორის საქართველოში საერთოდ 21 საუკუნე უკვე აღიარებულია და ითვლება ალერგიულ საუკუნედ, რაც გამოწვეულია თავისთავად გარემოს დაბინძურებით, გამონაბოლქვი, ქიმიური საშუალებები, კოსმეტიკა, პარფიუმერია, ეს ყველაფერი. Ну, ეს ეხება საქართველოსაც. ახლა ვინაიდან სეზონურად მოვიდა ის დრო, როდესაც იწყება სეზონური ალერგიები, ვისაუბროთ პოლინოზზე. ეს არის ალერგიული დაავადება, რომელსაც იწვევს მცენარის მტვერი. ეს არის თვალით თუ ხილავი პაწაწინა უმცირესი ნაწილაკები, რომლის კონცენტრაცია, როდესაც მატულობს აერში მკვეთრად, აი მაშინ ხდება დაავადების გამწვევა უფრო შესამჩნევია. ჩვენ გვინახავს კიდევაც ქარს როგორ გადააქვს ეს მცენარის მტვერი, არეალი ძალიან ფართოა დიდია და ამიტომ ადამიანების ძალიან დიდი პროცენტი, კერძოდ მოსახლეობის 10% თითქმის დაავადებულია ამ ალერგიული
რინიტით, ალერგიული პოლინოზით და აი ამ გამომწვევს აეროალერგენები ეწოდება. ავადდება, რა თქმა უნდა, არა ყველა ადამიანი, ის ვისაც აქვს გენეტიკური განწყობა. კერძოდ, ერთი ან ორივე მშობელი არის დაავადებული რომელიმე ნებისმიერი ალერგიული დაავადებით. თუ ერთი მშობელია დაავადებული, მაშინ ალბათობა რისკ ჯგუფის არის 20-30%, ხოლო თუ ორივე მშობელია დაავადებული, მაშინ უკვე 40-50% საკმაოდ სერიოზული ციფრია. თავის დაცვა შეგვიძლია ამ ალერგიისგან? რა თქმა უნდა, თავის დაცვა შეგვიძლია, სანამ მედიკამენტებამდე მივალთ და სანამ უშუალოდ ალერგოლოგს მიმართავს პაციენტი, ეს დამოკიდებულია, რამდენად შეგნებულად უდგება ის თავის დაავადებას, ხომ? აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ის, რომ არ იმუშაოს, მოერიდოს ასეთ გარემოს, არ ისეირნოს სეზონურად ბაღში, მინდორში, ან ფანჯრების დაკეტვა არის მიზანშეწონილი, რამდენადაც ეს შესაძლებელია. მანქანის, როდესაც მანქანით გადაადგილდება, არ მიირთვას თაფლი, იმიტომ რომ თაფლი ძალიან ალერგიული საკვებია და ამ დროს განსაკუთრებით რომ მცენარეებისგან არის მოგეხსენებათ დამზადებული. უბრალოდ რამდენად საშიშია ალერგია, იმიტომ რომ იმდენად ყველას აქვს, რომ თითქოს რაღაც ცოტა უყურადღებოდ ვექცევით ხოლმე. იცით რა, არა, ალერგია საკმაოდ სერიოზული დაავადება, მით უმეტეს თუ ის არის გართულებული. აი კერძოდ ეხლა პოლინოზის დროს მისი კლინიკა მოიცავს რინიც, ეს არის სურდო, გამონადენი ცხვირის გაჭედვას რომ ეძახიან პაციენტები ასე გვეუბნებიან, ცრემლდენა, ცემინება, თვალების წვა, შეშუპება, ქავილი, მაგრამ ყველაზე უფრო სერიოზული გართულება ამ შემთხვევაში არის ხველა, რომელიც შეიძლება ბრონხული ასთმის შეტევით დამთავრდეს და ეს უკვე რასაკვირველია, საკმაოდ სერიოზული და ისეთი გართულება გახლავთ. და შეიძლება დავუშვათ თუ ამ შემთხვევაში ყურადღება არ მივაქციეთ, იმიტომ რომ ხა მეც იმედი არ დაემართია, მაგრამ სმენია რომ ეს არის ხოლმე ცემინება, სურდო და შეიძლება ჩავთვალო რომ გადაევლით და შეიძლება ამ შემთხვევაში ყურადღება არ მივაქციეთ, არ მივეთ ექიმთან, კიდევ უფრო გართულდეს და სავალალო შედეგები მივიღოთ და რა შეიძლება იყოს ეს გართულებული ფორმა და შედეგი? გართულება არის ზუსტად ის, რომ ადამიანს უკვე უჭირს სუნთქვა, არ ხდება ჩვეულებრივად ისე მოწესრიგებულად ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა, შესაბამისად ირღვევა ვენტილაცია, ფილტვების დაავადება ყალიბდება, ეს არის მოგახსენეთ ბრონხული ასთმა, ქრონიკული ბრონხიტი, ასთმოიდური და უკვე შემდეგ სამწუხაროდ შეიძლება გადაიზარდოს ფილტვის ქრონიკულ ობსტრუქციულ დაავადებას, რომელიც საკმაოდ სერიოზულია და ადამიანი ხდება უკვე დამოკიდებული მედიკამენტოზურ მკურნალობაზე და ეს რა თქმა უნდა სერიოზული პრობლემაა. განკურნებადია ალერგია? იცით რა, არის შემთხვევა, არის სპეციფიური მკურნალობა, რომელსაც უკვე ალერგოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ იტარებს პაციენტი. ეს არის სპეციფიური ჰიპოსენსიბილიზაცია, როდესაც სპეციალიზებულ კლინიკაში ხდება, აი როდესაც არ არის გამწვავება, არის რემისია, ამ დროს პაციენტს უტარდება ეს მკურნალობა იმავე ალერგენების უმცირესი დოზებით, აი დავუშვათ, ასე რომ ვთქვათ, აი აცრასავით, რაც არის ხომ ადამიანი დაცულია ამ დროს დაავადება ისე არ ვითარდება. და ძალიან ხშირად ხდება განკურნება. თუ დადგენილია ზუსტად ის გამომწვევი, ზუსტად ის ალერგენი, მოგეხსენებათ, მრავალია მათი რაოდენობა, აი ამ სპეციფიური სინჯებით, სპეციფიური ჰიპოსენსიბილიზაციით შეიძლება ან ადამიანი განიკურნოს, ან მოხდეს ხანგრძლივი რემისია, ან ძალიან ნაკლები გამოვლინება კლინიკური ამ მკურნალობის ფონზე, რომელიც აღარ შეაწუხებს ისე, როგორც საერთოდ აწუხებს ძლიერ გამოხატული ალერგია. ქალბატონ თამა, როცა ჩვენ ვსაუბრობთ სეზონურ ალერგიაზე, რასაც ვამახვილებთ ყურადღებას, ეს იმ ადამიანებს ეხება, ვისაც ეს ალერგია აქვს, თუ შესაძლოა დავუშვათ მოსდევ ასაკში უცებ გაზაფხულზე ადამიანს დაემართოს ალერგია? ვინაიდან აი ზუსტად თამაშია საქმე, გარემოს დაბინძურება ხდება, ძალიან ესეთი აქტიური ჩარევა გარემოში, ქიმიური საშუალებებით, ამიტომ შესაძლებელი ადამიანის ალერგიული ფონიც იზრდება, საერთოდ მოზრდილ ასაკში ნაკლებად არის. ეს დაავადება სეზონური ალერგია უფრო 20-30 წლამდე უყალიბდებათ, ბავშვებს, მოზარდებს, ახალგაზრდებს, მერე შედარებით ნაკლებად, მაგრამ არ არის გამორიცხული რასაკვირველია, რომ ჩამოყალიბდეს, ან შეიძლება მანამდე ერთოდეს რომელიღაც ძლიერი ალერგიული რეაქცია, იყოს ეს სტრესი, ეს იყოს ნერვული ფაქტორი, რაღაცა ისეთი, რამაც შეიძლება გამოიწვიოს შემდეგ გამძიმება და ჩამოყალიბება ალერგიული დაავადების, რომელიც
შემდეგ რასაკვირველი ფუძნელად განკურნებადია. წინასწარი რაღაცით დაცვა პრევენცია შეგვიძლია რომ დავშტავირდოთ თავიდან თუ ეს გამორიცხული ამბავია. ეს ნაკლებად, იმიტომ რომ კონტაქტი ბუნებაში მუდმივად არის, ხო? შეიძლება ხა თუ ძალიან აწუხებს ადამიანს ფილტრიანი ნიღბების გამოყენება შეიძლება ჩვეულებრივი ნიღბებითაც მუშაობა საერთოდ ჩვენ ვაფრთხილებთ ასეთ პაციენტს რომ მოერიდოს, მაგრამ ახლა არის ზოგჯერ რომ საფუძვლოვანი პირობები აქვს, სამსახური აქვს ესეთი, ამიტომ რაღაცით დაცვა შეიძლება და მედიკამენტები. ზუსტად გარემოზე მინდოდა მეკითხა, რა გარემო შეიძლება შევქმნათ ბავშვს და რომ მაქსიმალურად ავაცილოთ თავიდან ეს ალერგიული ფონი. ნუ ის სახში რომ ძაღლი და კატა არ უნდა ყვავდეს, გასაგებია. კიდე დამატებითი აქვს ის რომ თუკი თქვენ ამჩნევთ რომ ბავშვს რაღაცა ცოტა მაინც მიდრეკილება აქვს, სველი ტილოთი, აი უხეშად ესე რომ ვთქვათ, უნდა ოთახი აუცილებლად უნდა იწმინდებოდეს საწოლი, უნდა მოვარიდოთ აი ესეთ ფუმფულა სათამაშოები, რომ მტვრის ბუდეს რომ ეძახიან, შეიცავს ამას და მაშინ უფრო დაცული და ცხოვრების ჯანსაღი წესი პირველ რიგში. თვითონ თეთრეული და ბალიშიც ალბათ ხო ცხოველურია. კი ბატონო, აი ესეც აუცილებლად უნდა სწორედ მკითხეთ კარგია. ეხლა პრაქტიკულად უკვე ყველა ხელოვნურ ესეთ თემაზეა გადასული, იმიტომ რომ ვიცით რომ ეს მატყდი კი ვითომ ჯამრთელად ითვლებოდა, მაგრამ იწვევს ბუმბული, რასაკვირველია, საშინელ ალერგიულ რეაქციებს იწვევს და ამიტომ რახან არის საშუალება და არის სპეციალურად გამოსული ჰიპოალერგიული საცვლები თეთრეული ვიხმაროთ ეს და მოვარიდოთ ბავშვები. აი როცა ბავშვების თემაზე ვსაუბრობთ, გაზაფხულზე როცა ამინდი გამოდის, პირველ რიგში შეუძლები ვაკეთებთ ხოლმე გაგყავს ბავშვები ბაღში სასეირნოდ მოჩვენეს ვაკის პარკი და სხვაგან. თუმცა იქ არის სწორედ ყველაზე მეტი საშიშროება მყვავილების და მცენარეების და გაფურჩნის. აი ეს ხო არ უქმნის პრობლემას, იმიტომ რომ ერთგვარად ხო არ აი ალერგიის ფონს ხო არ უმძრაფ. იცით რა შესაქმე, თუ ეს თავიდანვე ვთქვი, თუ ბავშვს აქვს ალერგიული ფონი და განწყობა, თუ ის გენეტიკურად დატვირთულია, რა თქმა უნდა, რაღაცით გამოვლინდება და თქვენც მიხვდებით და მოარიდებთ ბავშვს. მაგრამ თუ ხო ყველა არ არის 10%-ია, ის 10% ძალიან სამწუხაროა, რომ ასეთი ის არის საკმაოდ სერიოზული მაჩვენებელია. თუ არ არის ბავშვი განწყობილი ალერგიისადმი, ფონი თუ არ აქვს ალერგიული არც გენეტიკური, მაშინ ისე ირბინოს და იყო ეს რაჯობია რა თქვა. ანუ ეს ამათ არ ეხება დაუშვათ და არ აგძალოთ ბავშვი გასაგებია. არა, აგძალო არაფერ შეიძლება, მაგრამ თუ არის ქარიანი ამინდი, ძალიან როდესაც კონცენტრაცია ძალიან მაღალია ეს აეროალერგენების ზუსტად, ამას მოვარიდოთ. ალერგია გადამდები არ არის. ხო ზოგჯერ ეშინიათ ხოლმე რომ დაინახავენ რომ სურდა არა, ალერგია გადამდები არ არის არავითარ შემთხვევაში, არის გენეტიკური. თუ არის გენეტიკური განწყობა, მაშინ სავარაუდოდ ფონი ალერგიის არის მომზადებული. ეხლა მოდის ნაძვის ყვავილობის პერიოდი, მალე მოვა და ეს ბავშვებს წაიყვანენ მთიან რაიონებში. აი, ვინც ალერგიულია, მათთვის ცოტა საშიში ხომ არის? ვინც ალერგიულია, მათთვის საშიშია. იმიტომ რომ იქ აი ესე თქვენ ამბობთ კლიმატის მას ხომ? აი, როდესაც კარგია. ამ შემთხვევაში კარგია, როდესაც ბავშვი არის, ხშირად ავადობს, ცოტა ესეთი სუსტი იმუნიტეტია. ამას სეზონურად ძალიან კარგია კლიმატის შესვლა, სურამი, ისეთი კურორტები, სურამი, მანგლის, ფის კურორტები, მაგრამ ამ პერიოდში ეს მცენარე ხო იქაც ყვავილობს. თუ არის ეს მცენარე, ხა ყოველთვის ესე არ არის, ამორჩევით არის. მაშინ რა თქმა უნდა, იგივე პროცესები განვითარდება იქაც და ამიტომ ჯობია თქვენ შეამჩნიეთ, რომ ბავშვს აქვს პოლინოზი და ეს ექიმაც დაგიდასტურათ, რა თქმა უნდა, მადლობა ღმერთს არის ეს ალერგოლოგიური. მაშინ რასაკვირველია, ჯობია რომ ამ პერიოდში ბავშვი არ წაიყვანოთ. და დაელოდოთ ვიდრე გაივლის ეს პერიოდი. უღრმესი მადლობა შეგდი საინტერესო რჩევებისათვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ახლა კი იეტიგინაშვილის სიუჟეტის დრო არის, რომელიც ბავშვთა ფედერაციის საგამოფენო დარბაზში 10 წლის მხატვრის ნია კაპანაძის მეორე პერსონალურ გამოფენას ესტუმრა. მოდით ერთად ვნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. საქართველოს ბავშვთა ფედერაციის საგამოფენო დარბაზში 10 წლის მხატვრის ნია კაპანაძის გამოფენა გაიმართა. მეორე პერსონალურ გამოფენაზე პატარა მხატვარმა ძირითადად ბოლო პერიოდში შექმნილი 40-მდე ნამუშევარი წარმოადგინა. ძირითადად ვხატავ პეიზაჟებს, ეს ჟანრი უფრო მომწონს, მაგრამ რა თქმა უნდა მაქვს ნახატები როგორც ცხოველებზე, წყლის ბინადრებზე, ნატურმორტებიც მაქვს.
ძირითადად აკრილებშია შესრულებული, მაგრამ ზოგიერთი ზეთშიც არის. ასევე არის გარეული გუაში აკრილი და ზეთი. ნია კაპანაძე ზაალსულაკაურის სამხატვრო სტუდიაში უკვე მე-7 წელია, რაც ხატვას ეუფლება. პედაგოგების თქმით, პატარა მხატვარმა ხატვის განსაკუთრებული ნიჭი ჯერ კიდევ 4 წლის ასაკში ხატვის პირველ გაკვეთილებზე გამოავლინა. საქართველოში ძალიან ბევრი ბავშვი ხატავს და არა მარტო საქართველოში, სოფლიოში რა და ამ სტუდიაში, ჩემთან სტუდიაში ხმამაღლა ვამბობ ხოლმე რომ დაიმახსოვრეთ ეს ბავშვი. ეს სოფლიოს აალაპარაკებს, იმდენად ნიჭიერი და იმდენად მაგარი ბავშვია. აი დაახლოებით რომ ჩემი ენაზე რო ვთქვა, ხატვრის ენაზე. იმდენად გემრიელი მონასმები აქვს და ისე თავისუფლად ხედავს ხატვრობას, რომ ჩემთვის არის ჩამოყალიბებული დიდი მხატვარი. ეს ადამიანი გააოცებს მსოფლიოს. ძალიან კარგი ფერწერა აქვს და იშვიათი. გადმოსცემს აბსოლუტურად ყველაფერს დადებით. ძალიან უყვარს ბევრი ფერის წარმოჩენა თითოეულ ნამუშევარში. რაც თავარია, იზრდება დღითიდღე ნიაკო და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ნიაკოს სახით ერთ-ერთი დიდი მხატვარი გვეყოლება საქართველოს კიდევ. ერთი გამორჩეული ნიშანი და გამორჩეული სახელი იქნება ხელოვნებაში მომავალში და ეს არ გახლავთ ალბათ ხმამაღლა ნათქვამი სიტყვები, რატომ? იმიტომ რომ არსებობს ერთგვარი გამორჩეული თავისებურება, რომელიც ნიას ამასაკის ნამუშევრებს, ასე ვთქვათ, თითქმის ყველას თანსდევს. თავისთავად ეს არის ერთგვარი მსოფლმხედველობა და გარდა ამისა, ნებისმიერი მოვლენის ან სათქმელის გარდაქმნის, ტრანსფორმირების უნარი, რაც ამასაკში სახეზეა ხოლმე, მაგრამ ძალიან იშვიათია აი ამგვარად თავისუფლად იმპროვიზირება სივრცეში. გარდა ამისა, ალბათ შეამჩნევდით და მიაქცევდით ყურადღებას, რომ თავისუფლად აპელირებს ფერით, ექსპერიმენტირებს ფერით, არ ერიდება ფერით ექსპერიმენტირებას, რაც ასევე ჩემთვის ნიშანდობლივი და საინტერესოა ძალიან და კიდევ აუცილებლად დავამატებ იმას, რომ საგნებს და მოვლენებს მისთვის განყენებული ოდნავ ფილოსოფიური შეფერილობაც აქვს. კარგად იკითხება ხასიათი. ხასიათი არა მხოლოდ ერთმთლიანობაში, არამედ შტრიხებში, დეტალებში, კომპოზიციურად საინტერესოდ აალაგებს და რამოდენიმე ქვეტექსში და რამოდენიმე განზომილებაში ხედავს პერსპექტივას. გრძელდება ჩვენი გადაცემა, სიამოვნებით წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის ბოლო სტუმარს, ქალბატონი მაიკო დანელია, ქართული ციკლის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე. დილომშვიდობისა. დილომშვიდობისა, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ძალიან მნიშვნელოვანი წელია ქართული მწერლობისთვის, შეიძლება ითქვას ისტორიული, ბუნებრივია, იმიტომ რომ წელს ფაქტობრივად მთელი მსოფლიოსთვის იქნება ერთგვარი რაღაცა წარმოჩენა ქართული მწერლობის, ჩვენი ლიტერატურის. ეს ბუნებრივია, ალბათ ესეთი ყველაზე მასშტაბური არის ფრანკფურტის წიგნის ფესტივალი. თუმცა ხვალ მეემგზავრებით არანაკლებ საინტერესო, ასე ვთქვათ, ვიზიტით. მოდით აგურსენით სად მიდიხართ, რა ხდება და უკვე გადავიდეთ ფრანკფურტის წიგნის ფესტივალზე, როგორც ვიცი, ეს ყველაფერი კავშირში ერთმანეთთან. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მიხარია, რომ ინტერესი საზოგადოების მხრიდან არის ასეთი მაღალი. ბუნებრივია, ეს განპირობებული არის იმით, რომ მართლაც ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა ხდება ლიტერატურის სფეროში ამ წელს. მე სანამ უშუალოდ ლაიფციგზე ვისაუბრებ და ფრანკფურტზეც ბუნებრივია, ოდნავ მოგვიანებით მინდა მოგიყვეთ თქვენ და თქვენს მაყურებლებს იმ წარმატებების შესახებ, რომლებიც უკვე სახეზეა ქართველი მწერლების მხრიდან. ცოტა ხნის წინ ბერლინალეზე, ეს გახლავთ კინოინდუსტრიაში ერთ-ერთი ცნობილი ფესტივალი, გამოცხადა ერთ-ერთ ფორმატში Books at Berlinale მიღება განაცხადების ლიტერატურული ნაწარმოებების შესახებ და შესაბამისად აი ამ ლიტერატურული ნაწარმოებების საფუძველზე შემდეგ ხდება სცენარის ადაპტირება და ფილმის ეკრანიზაციაც. პირველად მოხდა ის, რომ ბერლინალეზე წარდგენილი იქნა ქართველი ავტორი. და
შერჩეულ ნუსხაში მოხდა დათო ტორაშვილის ნაწარმოები სხვა ამსტერდამი. ეს იყო ძალიან დიდი გამარჯვება ქართველი ავტორისთვის. თუმცა, ვიცით როგორი ის არის ხოლმე, ერთი კარგი ამბის გაზრებას ვერ ვასწრებთ, რომ მეორე კარგი ამბავი აბა რა მოყვა. მეორე მნიშვნელოვანი ასევე ფესტივალი, კინოფესტივალი კანის საფრანგეთში. აქაც არსებობს ასეთი ფორმატი, shoot the book. და აი ამ ფორმატშიც წარდგენილი იქნა ქართველი ავტორების ნაწარმოებები და შერჩეული იქნა ერთ-ერთი ავტორის ნაწარმოები, ყველასათვის ალბათ ძალიან საყვარელი. ეს გახლავთ აკა მორჩილაძის უბური. კლასელებელი ნაკადათოს საფეშორის. აკა მორჩილაძის ნაწარმოებზე გადაღებული ფილმის ეკრანიზაცია ჩვენ უკვე ვნახეთ მოგზაურობა ყარაბაღში და მე ვიმედოვნებ მაისში იქნება აი ამ წიგნის წარდგინება პროდიუსერებისა და რეჟისორების წინაშე და მე ვიმედოვნებ რომ ჩვენ კიდევ ერთ საინტერესო ეკრანიზაციას ვიხილავთ მომავალში. აი იცით აი ესეთი ამბებით არის სულ დატვირთული ჩვენი ყოველდღიურობა და უშუალოდ ამასთან არის კავშირში ისიც, რომ აი როგორც ბერლინალე და როგორც კანის კინოფესტივალი ლიტერატურის სფეროში ასეთი მასშტაბის ფესტივალი გახლავთ კölნის ლიტერატურული ფესტივალი და ასევე პირველად კölნის ლიტერატურულ ფესტივალზე წარდგენილი იქნება ქართველი ავტორი ნაირა გელაშვილი თავისი ახალი გერმანულენოვანი თარგმანით მივემგზავრები მადრიდს. შესაბამისად, ყველა ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი სფერო იქნა ათვისებული. თქვენ როგორც ხედავთ, ისიც ხშირად ამბობენ, რომ გასაგებია ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საქართველო არის ფოკუსში, იმიტომ რომ საქართველოს ეთმობა ყველა ლიტერატურული სივრცე გერმანულ ენოვანი ევროპის მასშტაბით, ასევე სახელოვნებო სივრცე, რომ მაქსიმალურად მოხდეს აი ამ ჩვენი ინტელექტუალური და მატერიალური რესურსის წარდგინება, თუმცა ეს არ არის მხოლოდ წიგნის ბაზრობა. ეს არის პლატფორმა იმისათვის, რომ ჩვენ ვაჩვენოთ და მოვუყვეთ აუდიტორიას, უცხოელ აუდიტორიას, აი იმ სიმდიდრეების შესახებ, რაც რეალურად საქართველოს გააჩნია. მე როგორც ვთქვი, გარდა წიგნებისა, არის ასე ვთქვათ, რამდენიმე თეატრი მიდის, ამ სპექტაკლები იქნება წარმოდგენილი, რაღაც ქართული კულტურის წარმოჩენა. დიახ, ქართული კულტურის, არა მხოლოდ ლიტერატურის, ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი ბუნებრივი არის პასუხისმგებელი ლიტერატურული პროგრამის მომზადებაზე, ხოლო კულტურის სამინისტრო აი ამ კულტურულ პროგრამას. უშუალოდ წიგნზე რო ვისაუბრებთ ლიტერატურაზე, რამდენი მწერალი იქნება წარმოდგენილი წელს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე და რამდენი როგორ ხდება შერჩევა დაუშვათ თუ ვის წარმოადგენს საქართველოს? აი ამ დელეგაციაში დაახლოებით იქნება 50-მდე შეიძლება 55 ავტორი წარდგენილი და მთელი წლის განმავლობაში ეს უშუალოდ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე აი ამ კვირეულში რომელიც გაიმართება ოქტომბერში 10-დან 14 ოქტომბრის ჩათვლით. ხოლო რაც შეეხება მთელი წლის პროგრამას, ეს არ არის მხოლოდ ოქტომბერზე ორიენტირებული პროგრამა, ხო მთელი წლის განმავლობაში ჩვენ გვაქვს საკმაოდ მასშტაბური ლიტერატურული პროგრამა. მე ხანდახან ეს ცოტა სკეპტიკურადაც ვუყურებ ხოლმე როგორ გავამკლავდებით ყველაფერ ამას. დაახლოებით 500-მდე ლიტერატურული ღონისძიება არის დაგეგმილი არა მხოლოდ გერმანიის, არამედ ავსტრიის და შვეიცარიის მასშტაბით. თქვენ ფაქტურად მთელი წლით მიდით. იცით რა, მთელი წლის განმავლობაში უკვე დაწყებულია. იანვრიდან უკვე ეს პროგრამა ფუნქციონირებს, ლიტერატურული პროგრამა და დაწყებულია და ლაიფციგში დღეს ღამით მივემგზავრებით სწორედ 22 ქართველ მწერალთან ერთად წარდგენილი იქნება 27-მდე გერმანულენოვანი გამოცემა და დაახლოებით 50-მდე ლიტერატურული ღონისძიება იქნება მის ფარგლებში, არა მხოლოდ ლაიფციგის წიგნის ბაზრობაზე, არამედ ქალაქშიც. და საინტერესო არის ის, რომ სწორედ ლაიფციგში ჩვენ გვექნება რიგით მეორე პრესკონფერენცია და აი ამ პრესკონფერენციაზე ჩვენ დავაანონსებთ აი ამ მთელი ჩვენი ლიტერატურული წლის ღონისძიებების შესახებ ინფორმაციას. ასე რომ საკმაოდ დატვირთული პროგრამა გვაქვს, ჟანრები არის საკმაოდ მრავალფეროვანი, არა მხოლოდ ვთქვათ, პროზაიკოსები იქნებიან წარმოდგენილი, არამედ რამდენიმე შესანიშნავი პოეტური კრებული გამოიცა, ასევე ინდივიდუალური პოეტური კრებულები იქნება წარმოდგენილი და ეგრეთ წოდებული არამხატვრული პროზაც, მაგალითად ლევან ბერძენიშვილის წმინდა წოდიადი. ასე რომ ყველა ჟანრის მოყვარულს ექნება თავისთვის რაღაც საინტერესო ჩვენ წელს ვარ წარმოდგენილი როგორც საპატიო სტუმარი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე. როგორ მოხდა ეს? იმიტომ რომ ეს
კიდევ ერთხელ აღნიშნოთ, ამით დავიწყოთ, რომ ესეთი ძალიან ისტორიული ფაქტია, შეიძლება ითქვას, ხო? რით გამოგვარჩიეს და ან დავუშვათ ჩვენ რა შევთავაზეთ ისეთი, რომ მათ მიიღეს გადაწყვეტილება ამის შესახებ. დიახ, ეს არის ნამდვილად, ალბათ, როდესაც მოლაპარაკებები იწყებოდა, იყო საკმაოდ წარმოუდგენელიც, რომ ჩვენ ამ წინადადებას მივიღებდით, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ქართულმა მხარემ ძალიან ბევრი ძალისხმევა ჩადო აი ამ მიმართულებით, რომ საქართველო აი ამ მნიშვნელოვან ლიტერატურულ პლატფორმაზე ყოფილიყო წარმოდგენილი. თუმცა ბუნებრივი არასოდეს არ არის ეს მხოლოდ და მხოლოდ ერთი მხარის დამსახურება, ბუნებრივია იყო მზაობა მეორე მხრიდანაც, გერმანიის მხრიდან, რომ მიეწვია საქართველო ამ მნიშვნელოვანი სტატუსით. ბუნებრივია ეს დაუმსახურებლად არ ხდება. არ აქვს ყველა ერთს იმისი ფუფუნება, რომ თქვათ, კონდეს აი ესეთი ხანგრძლივი ლიტერატურული ტრადიცია, როგორც საქართველოს და იყოს აი ესეთი უწყვეტი განვითარებადი ლიტერატურა, ხომ? თანამედროვე ლიტერატურა ძალიან საინტერესოა. ჩვენ ბუნებრივია თავი მოგწონს იმითი, რომ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი კლასიკური ლიტერატურა, თუმცა საბედნიეროდ თანამედროვეობაშიც იქნება ისეთი მნიშვნელოვანი ნაწარმოებები, რომლებიც ყურადღებას იქცევენ საერთაშორისო აუდიტორიის მხრიდან. და ალბათ აი ისიც, რომ ცით საქართველოს აქვს რაღაც ისეთი ხიბლი, რაც უცხოელისთვის ეგრევე ცხადი ხდება. შესაბამისად, აი ეს ყველაფერმა უზრუნველყო ის, რომ და განაპირობა ის, რომ ჩვენ აი ამ სტატუსით ვიქნებით ფრანკფურტში წარდგენილნი. მხოლოდ გერმანულ ენაზეა ნათარგმნის წიგნები, რომლებიც მიგაქვთ? თარგმანების შესახებ მოგახსენებთ, მე უბრალოდ ვიტყოდი, ასევე გავიხსენებდი იმას, რომ საქართველოს ყველა ქვეყანას, რომელიც აი ამ სტატუსით არის მიწვეული, აქვს თავისი სლოგანი. და ჩვენი სლოგანი არის შემდეგი: საქართველო ანბანით მოთხრობილი საქართველო. ანბანი ინგლისურ თარგმანში არის characters და ეს გულისხმობს უშუალოდ ბუნებრივია ანბანსაც და ასევე ხასიათსაც. ანუ ჩვენ იქ მოვყვებით საქართველოს ხასიათების შესახებ. თუ როგორი მრავალფეროვანი არის საქართველო. რაც შეეხება თარგმანებს, ბუნებრივია ერთ-ერთი კრიტერიუმი, რის მიხედვითაც საკომპლექტება დელეგაცია გახლავთ ის, თუ რომელი ნაწარმოებები ითარგმნა გერმანულ ენაზე, იმიტომ რომ უპირველეს ყოვლისა ჩვენ აი ეს ნაწარმოებები უნდა იყოს ხელმისაწვდომი გერმანულენოვანი მკითხველისათვის. ანუ სპეციალურად ამისთვის ითარგმნა გერმანულად და მინდა მოგახსენოთ, რომ 2010 წლიდან უკვე ფუნქციონირებს კულტურის სამინისტროსთან პროგრამა სპეციალური ქართული ლიტერატურის უცხო ენებზე ხელშემწყობი, ხოლო 2014 წელს, მას შემდეგ რაც მოეწერა ხელი ფრანკფურტსა და საქართველოს შესახებ აი ამ ხელშეკრულებას, დაარსდა სპეციალურად ჩვენი ცენტრი, ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი და დღიდან დაარსებისა ჩვენ ვმუშაობთ იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ენას დაახლოებით 29 უცხო ენაზე შესრულებული თარგმანები იქნება და აი ამ 300-მდე თარგმანში კი გერმანულენოვანი თარგმანი იქნება დაახლოებით 150. ნუ ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ჩვენი პრიორიტეტი იყო აი ამ წლების განმავლობაში გერმანული ენა, ასე რომ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ როდესაც პირველად გამოცხადდა თარგმნილობითი პროგრამა, განაცხადი მხოლოდ რაღაც ორიოდე განაცხადი შემოვიდა, თქვენ ხვდებით ალბათ აი ეს მასშტაბები როგორ გაიზარდა და დღეს ჩვენ გვაქვს იმისი ფუფუნება, რომ ერთ და იგივე გამომცემლობა შემოაქვს განაცხადი, თქვათ აი ქონდა შემთხვევა ჯაყოს ხიზნებზე და სამეთვალყურეო საბჭო, ცენტრის ყავთავის სამეთვალყურეო საბჭო, რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი ივანი ამირხანაშვილი და დაკომპლექტებული არის ცნობილი მთარგმნელების და მწერლებისგან. აი მას საბჭოს გაუჭირდა გადაწყვეტილების მიღება, რომელი გამომცემლობისათვის მიენიჭებინა უპირატესობა. შესაბამისად, პროცესი არის ძალიან ინტენსიური. მე ვიმედოვნებ, რომ 2018 წელს ჩვენ ძალიან ეფექტურად წარსგებით ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე და ეს იქნება საწყისი სხვა დიდი გამოწვევებისა. დიდი მადლობა გისურვებთ წარმატებებს თქვენ, ჩვენს წერილებს, ავტორებს, ყველას. შეგახსენებთ ჩვენი სტუმარი გახლავთ ქართული წიგნის ეროვნული წიგნის დირექტორის მოადგილე, ქალბატონი მაიკო დანელია. ჩვენ დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. რუსუდან გეჯაძე და კახამიქიაშვილი მუშაობდით თქვენთვის. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის წარმატებულ დღეს გისურვებთ.